გამარჯობათ, მოგესალმებით. დღეს როგორც დაპირებისავებ, სტუმრად გვეწვია საბოს კიდევ ერთი კონკურენტი მთაწმინდის მაჟორიტარულ არჩევნებზე, ბატონი მიხეილ-გელა სალუაშვილი, რომელიც ჩემი აზრით ალბათ ყველაზე საინტერესო ფიგურაა ამ მის საბოს კონკურენტებში, იმიტომ რომ იდეაში მე მართლა გითხრათ არ მქონია შესაძლებლობა რომ ადრე თქვენთან არ მესაუბრა, ან სადმე გადავკვეთილიყავით, მაგრამ ყოველთვის რაღაცა საინტერესო მესმოდა თქვენ შესახებ. ანუ ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით და ფაქტობრივად იგივე პროცესში იღებთ მონაწილეობას, რაშიც თქვა სხვა პოლიტიკოსები და ნუ ჩვენ შესაძლებლობა გვაქვს რომ რაღაც კონკურენტები ერთმანეთს ჩვეულებრივ რეჟიმში მშვიდად ვესაუბროთ. ბატონო გელა, რატომ გადაწყვეტეთ მთაწმინდაზე კენჭისყრა? იცით რა უპირველეს ყოვლისა დიდი მადლობა მოწვევისთვის, წარმატებები მინდა უსურვო ბატონ ხერვანსაც, ასევე ყველა მონაწილეს იმ პროცესში, რასაც მთაწმინდის არჩევნები ქვია. ამ არჩევნებთან დაკავშირებით უშუალოდ თქვენ კითხვაზე პასუხის გაცემამდე დღევანდელი დღე იმდენად მნიშვნელოვანია ქართველის ისტორიაში, რომ ეს ერთგვარად კავშირშია ამასთან და ამიტომ მინდა ჩემი საუბარი ამით დავიწყო. საქართველოს მოსახლეობას მინდა მიულოცო ეს ბრძოლისა და გამარჯვების მიღწევის დღე. მოგახსენება თქვენ რომ ის პროცესები, რომელიც 80-იანი წლების ბოლოსთვის დაიწყო, აი ამ პროცესებმა თავის აპოგეას, თავის უმაღლეს წერტილს სწორედ იმ დროს მიაღწია, რასაც აპრილის თვის დასაწყისში ამას უძღოდა წინ, ესე იგი აფხაზეთში მიმდინარე პროცესები, მაპროვოცირებელი ის გახდა. კომუნისტური რეჟიმი ცდილობდა როგორმე ერთაშორის უბრალოდ კრემლი ცდილობდა მისი მარიონეტების ხელით, რომ ეს ეროვნული მუხტი გადაეყვანა ერთაშორის დაპირისპირებაში, კერძოდ თქვათ აფხაზეთში მოეხდინა გარკვეული პროვოცირება და აქცენტი მასზე გადაეტანა. იყო ძალთა გარკვეული ნაწილი, რომელიც სწორედ აქეთკენ იხლებოდა და აი სწორედ რომ აქცენტი თქვათ, აი ლიხნის შეკრება გახდა ერთ-ერთი მაპროვოცირებელი, როდესაც აფხაზებმა წინა პერიოდის ისტორიას ყვებით, ხო? დღევანდელი დღის მნიშვნელობა მინდა ორიოდე სიტყვით თქვა და მე მთაწმინდის, იმიტომ რომ ეს ერთმანეთზეა და ამის გარეშე 9 აპრილის წინა პერიოდის ხო, 9 აპრილის წინა პერიოდი ისტორია იწყება, ესე იგი 99 წლის კი ბატონო 99 წლის ესე იგი მარტის თვეში ამას წინ უძღოდა ლიხში შეკრება აფხაზეთში, რომლებმაც აი ეს მიიღეს რისთვისაც თქვათ კრემლმა ისინი ამოქმედა დამოუკიდებლობის და თქვათ საქართველოსთან გასვლის მოთხოვნით. და ეროვნული მოძრაობის დიდი ნაწილი გადაერთო იმაზე, რომ აი მათთან აი პოლემიკასავით გაემართა თქვათ ერთიანი საქართველოს შემდეგ იმძლავრა იმ აზრმა, რასაც დამოუკიდებლობის მოთხოვნის წინ წამოწევის ასე ვთქვათ პოზიცია ქვია და ამის ერთ-ერთი მებაირახტე სწორედ ზოგადად გამსახურდია იყო ნაწილი ესე იგი ეროვნული მოძრაობის ლიდერების. თქვენ როლი ქონდა ბატონო გელა მაგ პერიოდში აი ამ ეროვნულ მოძრაობაში, რასაც გვიყვებით? გეტყვით, ესე იგი ჩემი ჩართულობა აი ოდნავ ესე იგი მოგვიანებით შევეხები ამ პროცესს დავამთავრებ. და 4 აპრილს დაიწყო საპროტესტო აქცია, ესე იგი პარლამენტის შენობის წინ. გაგრძელდა ეს შიმშილობის აქცია ის პერიოდი, რაც გაგრძელდა და ვიდრე ესე იგი გორბაჩოვი და შევარდნაძე საბჭოთა კავშირში არ იმყოფებოდნენ მაშინ და მათი ჩამოსვლის მეორე დღეს, ანუ 9 აპრილის 8-დან 9-ში გამთენიისას მოხდა ის, რაც მოხდა. ეს იყო პირველი, ასე ვთქვათ, შებრძოლება უშუალო კრემლის იმ წარმომადგენლებთან, რომელთაც ღია იარაღის გამოყენება, ესე გამოყენების უფლება მისცეს თავის თავს და დაუპირისპირდა. ეს ხო შეულებოდა აი ამ სიტუაციაში რა მაინტერესებს, მეც მინდა რომ მაგაზე მაშინ თუ საუბრობთ. ანუ ეს ხო რეალურად საბჭოთა კავშირის საკმაოდ კარგი ხნის დავიწყებული სახე იყო თორე სინამდვილეში საბჭოთა კავშირი ხო უარესი მონსტრი იყო ვიდრე სიტყვაზე რაღაცა ორგანიზაცია, რომელსაც სულ რაღაცა გაზიდან იმით ნიჩაბით შეუძლია ადამიანის დამახინჯება, მილიონობით ადამიანი ყავს დახოცილი მაგ ქვეყანას. ხო, უბრალოდ იცით დიდი პერიოდი გავიდა, სადაც კორუფციას ჩაკლული ქვეყანა იყო და ადამიანებს შეიძლება დაავიწყდათ რა ტიპის სახელმწიფოში ცხოვრობდნენ, თორე ეს ჩვეულებრივ
დღეს დილით საუბრობდით აქ ეთერში მაგ თემაზე და გახსენდა რომ წინა თაობას ვინც აი 80-იანების ბოლოს ასაკში იყო და ახსოვდა სინამდვილეში რა ქვეყანაში ცხოვრობდა ალბათ ბევრად უფრო მეტად ეშინოდა ვიდრე იქ მდგომ უმრავლესობა ახალგაზრდობას. ბატონო ვახტანგ, ესე კარგია რომ ჩაერთეთ, დიდი მადლობა ამისათვის. ესე იგი ფონი, რასაც თქვენ ბრძანებთ, ერთგვარი ფონი ეგ იყო და მეორე ფონიც იყო აქ უფრო მთავარი და წარმართველი. 85 წლიდან მას შემდეგ რაც გორბაჩოვი მოვიდა და აი ეს დათბობა და გარდაქმნა, ესე იგი გამოაცხადა მსოფლიოს მეორე პოლუსმა ამერიკამ აიღო აქცენტი არა საბჭოთა კავშირის დაშლაზე, არამედ საბჭოთა კავშირის რეორგანიზაციაზე. აქცენტი იყო აღებული იმაზე, რომ აი ეს პროცესები მომხდარიყო რაც შეიძლება უმტკივნეულოდ და თქვა ესე გადასულიყო. და ამიტომ ფონი იყო შექმნილი, რომ საბჭოთა კავშირი უკვე აი ეს ხელმძღვანელობის ესე მეთაურობით უკვე აღარ იყო ის რაც უნგრეთი გვახსოვს, რაც ეს გვახსოვს და თქვა პირობითად ესე იგი ისინი ცილებდნენ ამ კლიშეს. და აი ეს გამოხატულება ერთ-ერთი არა მარტო ეს, მე იყო ბაქო და რაღაცეები ესე იგი პარტიის პირობებში მოხდა ყველაფერი, მაგრამ ამ შემთხვევაში მე გულისხმობ იმას, რომ აი ეს საბჭოთა კავშირის აი ეს სიმახინჯე ესენი ცდილობდნენ გადაებრალებიათ ბრეჟნევის, ანდროპოვისა და ესე იგი ჩერნეკოს ეპოქის დამთავრებით ამით დამთავრებული იყო და რაღაც გარდაქმნებს რო იწყებდნენ. აი ამ ფონზე იყო აი მათი იარაღის გამოყენება უფრო მეტად რეზონანსული და მნიშვნელოვანი. გადის რამოდენიმე წლები, ესე იგი 2 წელი ამას დაჭირდა ბრძოლა, ამას მოყვა ძალიან ასე ვთქვათ გარკვეული პროცესები. და აი ეს პროცესები წარიმართა სწორედ ისე 90 წლის მარტში საბჭოთა კავშირის ერთ-ერთმა შემადგენელმა გოლმა საქართველოს СССР-ზე საბჭომ ანექსირებულად და ოკუპირებულად გამოაცხადა მთელი 70 წლიან პერიოდში საქართველოს ყოფნა საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში. ამას მოყვა მე არჩევნები, არჩევნების კანონის ასეისი და ესე ეროვნული მოძრაობის 28 ოქტომბრის არჩევნებით ეროვნული მოძრაობის იმ ლიდერების მოსვლით ხელისუფლებაში საფუძველი ჩაეყარა იმას, რასაც საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა ქვია. სპეციალურად აი ეს სიმბოლიკა, რასაც დამთხევა არ ქვია ამას, ეს არის წინასწარ გამიზნული, ესე იგი შეგნებული პოლიტიკა, როდესაც იყო მაშინაც ერთი ძალა, რომ არ გვჭირდება ჩვენ რეფერენდუმის გარეშეც მოსახლეობამ აგვირჩია, ლეგიტიმაცია გვაქვს და პირდაპირ გამოგვეცხადებია, მაგრამ ამას უძღოდა ის და აი მარტის თვე იმიტომ შეირჩა, რომ მარტში საბჭოთა კავშირი ატარებდა ასევე მეორე რეფერენდუმს, გამოკითხვას ახალი სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, აი დიდი ბოდიში მოგიხალხოთ განვევცეთ. კარგი, მოკლედ ესე იგი დღევანდელი დღეს არის ტრაგედიისა და გამარჯვების დღეს და მთაწმინდა ეს არის პოლიტიკური ცენტრი არა მარტო თბილისის, არამედ მთლიანად საქართველოში, რომლის თვალწინაც მიმდინარეობდა ეს. სამწუხაროდ ამავე ადგილას დაიწყო დეკემბერიანის გადატრიალება, სამხედრო გადატრიალება და დღევანდელ პროცესებში ჩვენი ჩართვა იმ კუთხით, რასაც ბიბლიის ხედვა ქვია და ჩვენი ხედვა ძირითადად აქეთკენ არის მიმართული, გვიბიძგებს და ესე იგი გვაფიქრებინებს იმაზე, რომ დღევანდელი აი ეს პროცესი ერთგვარად წრედის შექმნის მისტერიად გვესახება. აი მოდი ახლა ჩვენ რა თქმა უნდა გვიყურებს ბატონ გელა, ჩვენი რაღაცა მაყურებელი უფრო ესე სპეციფიური, ვინც ჩვენ გვაკვირდება. და მე მინდა რომ თქვენი თავი გავაქცნო მაქსიმალურად და თქვენ ახლა ბრძანეთ, რომ ჩვენ ვინც ბიბლიის, ანუ ვინ ბრძანდებით, ანუ რეალურად რა ჯგუფი ბრძანდებით ადამიანების, თქვა რა ღირებულებებისთვის სიბრძვით და აი ესე რომ დავაკავშიროთ, თუნდაც ეს თაწმინდის არჩევნები პრაქტიკულ თვალსაზრისით, ანუ მოკლედ რომ გაგვეცნოთ, ვინ ბრძანდებით, რისთვის სიბრძვით და თაწმინდის არჩევნებზე რა კონკრეტული მიზანი. კი ბატონო, შევსები ძალიან მოკლედ გითხრათ, რომ ჩვენი ხედვა, რომელიც ემყარება ესე თქვენ ვინ ხართ, ანუ ჯგუფი ხართ ადამიანების, ტრემ ორგანიზაცია არის? კი, ახლა გეტყვით მე თქვენ გითხეთ ესე იგი ეროვნულ მოძრაობაში როგორ განადათ იყავით ჩართული? რაღაცა კავშირია მას თქვენ მოძრაობას, ხო? კი, მე გახდით ესე იგი 91 წლის 31 მარტს გარდა იმისა, რომ რეფერენდუმი იყო პირველი ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, საკრებულოების არჩევნები. და მე გახდით თაწმინდის
თორმეტ საფურთალოს საკრებულოში დეპუტატად ვიქენი არჩეული და პირველივე სხდომაზე საკრებულოს თავმჯდომარედ ამირჩიეს. რომელი პარტიიდან ბრძანდებოდით მაშინ? მე გახდით გვარი მაგიდისიდან გახდით, კი, მაშინ იყო შემავალი ეროვნული ფრონტი, რადიკალური კავშირი, ეს იყო სახალხო ფრონტის, ასე ვთქვათ, განაყოფი, ვინც გადაწყვეტა ეთანამშრომლობა გვარი მაგიდასთან და აი, როდესაც მოხდა სახელმწიფო გადატრიალება 92 წლის 10 იანვარს ჩვენ დავაარსეთ პარტია. ეს არის სამართლიანობის აღდგენის კავშირი ხმაერისა, რომლის თავმჯდომარედ მე ვიქენი არჩეული. 92 წლიდან მოყოლებული ჩვენი პარტია. ანუ მისი მთავარი ამოცანა რომ დააბრუნდეს რაღაცა, ანუ ზიად გამსახურთენთან მიმართებაში რა უსამართლობას ჰქონდა ადგილი, თქვენ გინდათ ამ უსამართლობის გამოსწორება? იცით რა არის, ესე იგი ეს აქვეა შინაარსი თითქოს არ განსხვავდება იმისაგან. ოდნავ ფორმულირებას თუ შევცვლით, ესე იგი ხელისუფლების მას შემდეგ ხელისუფლებაში მოსული კრიმინალური აზროვნების მქონე ადამიანების მთავარი არსი იყო საქართველოში მომხდარი უკანონობა დაეკავშირებინათ პერსონიფიცირებულად ზვიად გამსახურდიასთან. ჩვენ ზვიად გამსახურდიას მიმართ არ მოხდა ჩადენილი. არა, მე ვიცახი რომ იმას კი ამით ცდილობდნენ მიეჩქმარა რომ სახელმწიფო დაადგა არასწორი განვითარების გზას, რომ სახელმწიფოში მოხდა ისტორიული სამართლიანობის დარღვევა და თუ ამას პერსონიფიცირებას გაუკეთებდნენ ზვიად გამსახურდია, უფრო ადვილი იყო დისკრედიტაცია პიროვნების და უფრო ასე ვთქვათ შეფარული იქნებოდა მათი ქმედება და არ გამოჩნდებოდა რომ ეს იყო ქვეყნის წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯი და არა გამსახურდიას წინა. მათი მიზანი იყო რომ გამსახურდია იყო დიქტატორი, ვერანაირი დოკუმენტი ვერ თქვეს. მათი მიზანი იყო ეთქვათ რომ ესე გამსახურდიას პოლიტიკამ იზოლაციაში მოაქცია საქართველოს და არ გცნობენო. ამ დროს საქართველოს ვერავინ ვერ ცნობდა, სანამ საბჭოთა კავშირის დაშლა არ მოხდებოდა. და 21 დეკემბერს როდესაც დაიშალა, მანამდე 8 სახელმწიფოს ყავდით ჩვენ ასე ვთქვათ ცნობილი, ასე ვთქვათ აღიარებული. და 21 დეკემბრიდან ალმა-ატაში როდესაც ოფიციალურად გაიშალა, 6 იანვრამდე ვიდრე ბატონი ზვია დატოვდა საქართველოში 25 სახელმწიფომ გცნო. ეს მითით იშლებოდა. ამიტომ 22 დეკემბერს ტყის გავარდნა სწორედ ამას ემსახურებოდა. ამიტომ ჩვენი პარტიის ჩამოყალიბების მიზანი იყო ისტორიული სამართლიანობის გასწორებისათვის და ქვეყნის სწორი სამართლიანი პოლიტიკური ხედვის, ასე ვთქვათ, დაბრუნებისათვის. ანუ ეხა მინდა რომ მივხვდეთ რა, რომ ეხა თქვენ გინდათ რომ ანუ რა ფორმით აღადგინოთ ისტორიული სამართლიანობა. მოდი ესე ვთქვათ რა, ანუ კი ბატონო გასაგებია რომ ისტორიაში ვერ დაბრუნდებით, ვერ შეცვლით 90-იან წლებს, რაც მოხდა, მაგრამ თქვენი დღევანდელი პოლიტიკური საქმიანობა, თქვენი თანამოაზრეების თუ ასე შემდეგ. როგორ წარმოგიდგენიათ ამ სამართლიანობის მეტნაკლებად გასწორება თუ როგორც არის? აი რა მიზანს უნდა მიაღწიოთ იმისთვის, რომ თქვენ ჩათვალოთ ეს დამაკმაყოფილებელია. მე ჩემს მიზანს მივახციე. რა უნდა იყოს ეს? აი მაგისთვის ჩვენ გვაქვს ასეთი მაგალითი. 21 წელს როდესაც მოხდა საქართველოს გასაბჭოება, 90 წლის მარტის თვეში მიიღო მეთქი უმაღლესმა საბჭომ, ესე იგი კომუნისტურმა რეჟიმმა ოკუპაციისა და ანექსიის პერიოდად გამოცხადების თაობაზე დადგინა. ესე იგი 70 წელი დაჭირდა 18-21 წლებში მომხდარი ოკუპაციის, ეს აქვეა დამოუკიდებელი საქართველოს, ესე იგი სახელმწიფოებრივი ხაზის განვითარების შეწყვეტით 70 წელი გავიდა, ვიდრე არ მოხდა იმის აღიარება, რომ ეს იყო უკანონობა და ისა. ამის საფუძველზე დაინიშნა მრავალპარტიული არჩევნები. და ამ არჩევნების დანიშვნის შემდეგ ხელისუფლებაში მოვიდა ლეგიტიმური ძალა ზვიად გამსახურდიას მეთაურობით. 2 იანვარს, ვიდრე ზვიად გამსახურდია ჯერ კიდევ საქართველოში იყო, შეიქმნა სახელმწიფო საბჭო, ეს აქვს სამხედრო საბჭო. კიტოვანისა და იოსელიანის შემადგენლობით და დროებითი მთავრობა სიგუას თავმჯდომარეობით. დღევანდელი ხელისუფლებაც კი შევარდნაძის, სააკაშვილისა და ვიდრე ეს არ გასწორდება, ეს არის სამართალმემკვიდრე 92 წელს. თქვენ გინებათ რომ გაასწოროთ სამართალმემკვიდრე, ანუ ეს სამართალმემკვიდრეობის საკითხი როგორც ასეთი? და აი ახლა ვახლოვდებით. კი, არა, თქვენ ძალიან შეერვათ იმაშებით, უბრალოდ მინდა ეს ჩემი ხედვის კუთხით დაგანახოთ და ერთად იმას აქვთ, აბსოლუტურად სწორად მიჯელობთ. ჩვენ 92-95 წლის არჩევნებში ვებულობდით მონაწილეობას. 96 წლის დასასრულს ჩვენ დავაარსეთ საქართველოს სულიერი მისიის შემსწავლელი
ლაზარეს ინსტიტუტი, რომლის მიზანი იყო შეესწავლა აი იმ პროცესებმა. ეხლა თქვენ მე არ ვიცი, გამისწორეთ, თქვენ ბრძანეთ რომ ათეისტი ბრძანდებით, ხომ? და უნდა გითხრათ რომ მეც ათეისტი გახდით 80-იანი წლების ბოლომდე მეც შეხედულება მქონდა და ჩემი ღმერთთან მიახლოების პროცესი დაიწყო სწორედ აი ამ 80-იანი წლების ბოლოს 89-90-91 წლებში და შემდეგ მიმდინარე პროცესებსა და მე დავუახლოვდი ჩემდა უნებურად ჩვენი აი ეს წრე ადამიანებისა რომლებიც აი ამ მიმართულებით ვიქენით ჩართული იმას რასაც ბიბლიური ცნობიერება ქვია და ესე იგი დავიწყეთ კვლევა იმისა თუ რა მისია რა როლია. ამიტომაც მაინტერესებს ბატონო თქვენთან საუბარი, იმიტომ რომ თქვა თქვენ რასაც სერიოზულად მელაპარაკებით ახლა ხო ამ საკითხებზე სერიოზულად არავინ არ საუბრობს და თქვენ როგორც ხედავთ თქვენ რეალურად აღიქოთ განიცდით და მართლა ყველაზე საინტერესო ჩემთვის არის თქვენი წარმოდგენის გაგება თუ ეს შესაძლებელია. დიდი მადლობა მაგისთვის და 97 წლის მეკითხებზე მინდა რომ მიპასუხოთ რა რომ აი რამენაირად რომ შეიძლება არა იცით ეს პოზიცია უახლო თქვენ კითხვის პასუხად მგონია მე და იმიტომ ვიძახ 96 წლის ბოლოს როდესაც ჩვენ ეს დავარსეთ 97 წლის მაისის თვეში ჩვენ პატრიარქს შევხვდით ამ მიმართულებით და მას გავაცანით ჩვენი ესე იგი ლაზარის ინსტიტუტის აი ეს სულიერი მისიის კვლევის საკითხები და ასე ვთქვათ მისი კურთხევის შემდეგ ვთქვათ აი ეს პოზიციის დაფიქსირების შემდეგ მე ჩვენ არაფერსაც არ ვითხოვდით დავიწყეთ ეს კვლევა და აღმოჩნდა არ იქნება სწორი ალბათ როდესაც დადგა დრო თავად დრო მოიტანა ეს ესე იგი ბიბლიაში აი ამ ეს თუ არ თქვი მაშინ გაუგებარი გახდება თქვენ კითხვაზე პასუხი ამ თქვენის ნებართვით ამას ვიტყვი. ესე იგი ბიბლია ისა ქვია ქართული ცნობიერება მე-10 საუკუნიდან მომდინარე ემყარება იმას რასაც იოანე ზუსიმეს ქებაი და დიდებაი ქართული ენისა იქვია რომლის ერთი ფრაგმენტი ასეთია რომ დამარხულა არსენაი ქართული დღემდე მეორედ მოსვლისა მისისა საწამებლად რაით ამითა ენითა ეუწყოს ყველა ენასა. ესე იგი აქ შინაარსი მთელი ეს არის რომ მეორედ მოსვლის წინარე ჟამის დადგომა ქართულმა ენამ უნდა გააცხადოს. დებატება კითხვა ქართულმა რატომ უნდა გააცხადოს კაცო რითია განსხვავებული რა ფუნქციონალური რა სულიერი მისია აქვს რომ ესე ქართველების მისია რომ აი ეს პოზიცია გააცნოს მთელ მომლოდინე სამყაროს მაცხოვარი როდესაც მასთან მისი მოწაფეები ეკითხებიან გითხარი რა იქნება ნიშნები შენი მოსვლისა და საუკუნის დასასრულისა ის ჩამოუთვლის ნიშნებს როგორ უნდა შეიცნო ეს პროცესის დადგომა შეიძლება არ გითხრათ კანონში კი აი სწორედ აქეთკი აი დაახლოებით საუბრობთ ახლა ჩვენ იმაზე თქვენ ანუ მე გავიცანი კიდე თქვენ რაღაც სამ მედია გამოსვლებს შესახებ და ვინც შეიძლება არ იცოდეს თქვენ ფიქრობთ რომ მოახლოვებულია მეორედ მოსვლა და აი სწორედ მაგ თემატიკიდან იძახით ჩვენი ამ მოქმედების თავარი საფუძველი რა არის რომ ესე იგი აი ეს მაცხოვრის მიერ ჩამოთვლილი ნიშნებით გაჯერებულია ბიბლია ძველი და ახალი აღთქმა აი მითითებულია ამას ქვია ესე იგი წინასწარმეტყველება ამას ქვია ესე მთელი ფორმა რასაც ესე იგი ნაწინასწარმეტყველების აცხადება ქვია იქ არის მითითებული მოვლენა იქ არის მითითებული ნიშანი ხანდახან დროც არის მითითებული ხანდახან დროის გარეშეა მითითებული როგორ უნდა შეიცნო პროცესის დადგომა. აი მაგალითისთვის რომ თქვა, თქვენ იცით თუ მაგალითად არიან ადამიანები, რომლებიც ანალოგიურად კითხულობენ კარგი კითხვა. ესე იგი პეტრე მოციქული იძახის რომ ესე იგი არც ერთი წინასწარმეტყველება კაცის მიერ არ წარმოთქმულა. არამედ წარმოთქვავდნენ მას ღმერთის წმინდა კაცნი. მასა პეტრე მოციქული ბრძანებს. ღმერთის წარმოთქვდნენ მას ღმერთის წმინდა კაცნი, ვინ იგულისხმება? ვინ იგულისხმება? ამით იგულისხმება სული წმინდის მადლი, როდესაც შემოვა ადამიანში, მას ეხსნება სულიერი თვალი, რომელიც ხედავს იმას, რაც დაფარული შეიძლება იყოს 100-ჯერ წაკითხულმა, თქვა 10-ჯერ წაიკითხო და მე-11-ჯერ სულ სხვა შინაარსი დაგანახოს ამას. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს თქვენ შეგიძლიათ გააკეთოთ? არა, მე რისკენ მივდივარ. იქითკენ მივდივარ, რომ აი ეს აი მაგალითად როგორც ფეხმძიმე ქალის ექიმი მედიცინამ დღეს იცის პირველი მეორე მე-9 თვემდე მიმდინარე პროცესები ხო და ქალი რო ფეხმძიმდება რაღაც სიმპტომები ხო არის მე მეორე თვის სიმპტომებია ასევეა ბიბლიაში მოცემული ნიშნები ბოლო ჟამი ეს არის უფლის გაცხადების წინარე დრო
მასა და მაცხოვრის მეორედ მოსვლის წინა აი პერიოდია ლაპარაკი სწორედ ეს არის უმნიშვნელოვანესი ესე იგი მაცხოვრის მოსვლის წინარე დროს ქვია ბოლოჟამი ბოლოჟამის შესაცნობია კონკრეტული დამდგარი ნიშნებით თქვათ გაზაფხულს როგორ შევიცნობთ ტემპერატურა იმატებს ბალახი ამოდი ესენი თუ არ მოხდა ხო მიდექი და იძახე შენ გაზაფხულია ხო აი ანუ ესე იგი რაღაცა პროცესი და ახლა რა ხდება ანუ ეხლა ამ პროცესში ვართ და ბოლოჟამის დაწყების კონკრეტული დრო და ვადებია ბიბლიაში მოცემული კონკრეტული საინტერესო მითხარით რატო ვაწვალებთ რა რამდენი პერიოდი რა დაახლოებით რა პერიოდზე საუბარი აი სწორედ მაგაშია ლაპარაკი ესე იგი აქ არის ლაპარაკი რომ საქართველოს სულიერი მისია ბატონო არის ის რომ დაამოწმოს მეორედ მოსვლის წინარე დროის ბოლოჟამის დადგომა როგორ მომხდარი მოვლენების დაფიქსირებით და ეს მოვლენები საქართველოში ეს მოვლენები აღწერენ საქართველოში მომხდარ მოვლენებს რა იგულისხმება რა ხდება რა მოვლენები აი გეტყვით აქ არის ჩამოთვლილი ბუნებრივი ასე არდებს ზოგი თავია ზოგი ბოლოა ესეა მაგრამ ღმერთი როგორ ჩაგახედებს აქ არის ჩამოთვლილი კონკრეტული ნიშნები რითიც უნდა შევიცნოთ ამ ჟამის დადგომა და უპირველეს ყოვლისა ათვლა იწყება ეს ყველაფერია საქართველოს ისაკი დათქმა რო გავაკეთოთ რომ უფრო გაგვიადვილდეს თუმცა ამის დასაბუთება ჩვენ საკმაოდ ვრცელს არა ჩავთვალოთ რომ ესეა ანუ რა ჟამის ნიშნები ამდე რომ მაგას ვლაპარაკობ ესე იგი მოცემულია უპირველეს ყოვლისა იმ რეგიონის შესაცნობი ნიშნები სადაც უნდა იყოს ის ქვეყანა სადაც ეს ნიშნები უნდა განვითარდეს და ამას ქვია ასე ესე იგი ახლა ავამხედრებ ჩრდილოეთის მეფეს თქვენ წინააღმდეგ და 70 წელი იქნებით მისი ტყვე ესე გამეფდება მასში 12 მეფე ერთი მეორის მიყოლებით და მოცემული აუარებელი ნიშნები საბჭოთა კავშირის ესე იგი შექმნიდან ლენინის მეთაურობით პუტინის ჩათვლით ეს არის 12 მეფე სხვადასხვა ვარიაციები სხვადასხვა ქვეყნები პოსტსაბჭოთა რესპუბლიკები იგულისხმება ბალტიის ქვეყნების გამოკლებით არა ესე იგი აქ არის მოცემული აი გეტყვით ახლა აქ არის მოცემული რეგიონი ესე იგი სად უნდა მოხდეს ეს ბოლოჟამის ესე შესაცნობი ნიშნები საქართველოში და რომელია ეს ქვეყანა ამ ქვეყნის შესაცნობ ნიშანს იძლევა ჯერ რომ ამ ხელა მოსტრი აი თქვენ თქვით ახლა ათეიზმიო მე გარკვეულ პერიოდში ათეიზმის სკოლა გავიარე იმიტომ იმ პერიოდში ცხოვრობდი მე ასე ვთქვი მე სკოლა არ გამივიდა არა მე გულისხმობ იდეოლოგიას რაც საბჭოთა კავშირის 70 წლიანი ათეიზმი არა მე ასე ეგეც არ არის შევთხოვით მოხდა არა მე სხვა რამე მინდა ბატონო ვახტანგ მე თქვენს წმენდას და იმას კი არ ვეხე მე ვიზახი რომ ეგ მაინტერესებს ნიშნებზე იქნება სოფ აი ნახეთ რა ისახის აჰა დღეები და დამყარდება დედამიწაზე სამეფო რომლის მსგავსი აქამდე არ ყოფილა რატო იბადება კითხვა იმიტომ რომ კაცი ყოველთვის თავის ისტორიის განვითარების მანძილზე ადამიანის მოდგმა რაღაც უხილავს ეძებდა ზოგჯერ მართლა ზოგჯერ ისე მაგრამ ისე რომ სახელმწიფოებრივი დონეზე ყოფილიყო აყვანილი ურწმუნოება თანაც იმ პერიოდში ასეთი პრაქტიკა ძალიან იშვიათია და ამიტომ იწყება სწორედ ამ 70 წლიანი მონაკვეთით 1921 წლის 25 თებერვალს მოხდა საქართველოს გასაბჭოება და ის მონსტრი რომელსაც დღეს ჩვენ საბჭოთა კავშირად მოვიხსენიებთ მისი ფუძემდებელი იყო ლენინი შემდეგ მას მოყვება ესე იგი მერე იძახის მეორე დადგება მეორე მეფე რომელიც ყველაზე მეთხანს იმეფებს ამ სამეფოში ესე იგი მეფეებს ეძახის საბჭოთა კავშირის ფაქტობრივ მმართველებს ესე იგი მეორე მეფეს სტალინმა ყველაზე მეთხანს იმეფა ასე ვთქვათ იყო იმ ცეკას პირველი მდივნის თუ რა თანამდებობაც ეწერა მას აუარებელი თანამდებობები ჰქონდა და ბიბლია სხვადასხვა ვარიაციები ოღონდ ეს მინდა გავიარო უცებ იმიტომ რომ ეს ნიშნავს ხო ძალიან ნეგატიურ მოვლენად თაფასებთ საბჭოთა კავშირს ხო საბჭოთა კავშირის იმ 12 თავს ბიბლია არ ქმნავს ბოროტების თავს ამიტომ ბუნებრივია ნეგატიურად ვაფასებ რა თქმა უნდა ნეგატიურად ბიბლია ბარდუვალი იყო ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ანუ ის რო საბჭოთა კავშირი შეიქმნა ხო და არა შეიქმნა და მე უნდა დაშლილიყო თუ როგორც იყო
თქვენ მიიჩნევთ, რომ ეს დეტერმინირებული იყო? ესე იგი, აი ბატონო ვახტანგ, სწორედ ათეიზმისა და ასე ვთქვათ, ესე იგი, აი ამ რელიგიური წამსის იმას, რასაც მართლმადიდებელი ცნობიერება ქვია ზოგადად, ესე იგი, შეხების წერტილები თუ არ მოვძებნეთ, გაგვიჭირდება. ესე იგი, წინასწარ განჭვრეტილობა, ეს არის ღმერთის უზენაესი, ესე იგი, უნარი და თვისება. მან წინასწარ განჭვრიტა და ეს მოვლენები აგვიხწერა წინასწარ. ანუ იუდა რომ აი მაგას გეუბნებით ახლა მაგალითად მაცხოვრის მოსვლის დროს არის მითითებული რომ მას გასცემს ვიღაც მაგრამ იუდამ რო გასცა მაცხოვარი ამით კი არ შესრულდა დაწერილი და ამით კაი ამბავი კი არ მოხდა რო გასცემდა იუდა ეს დაიწერა აქაც რახან აღწერს ბოლო ჟამს აღწერს რა სიტუაციაც არის საბჭოთა კავშირი ესე იგი ამ მისი ჩამოყალიბება ბიბლიამ ასეთი დაშიფრული ტექსტით გვითხრა და გვითხრა რამდენი მეფე უნდა გამეფდეს რაღაც მონაკვეთამდე ვიდრე საქართველოს მასში იქნება და ჩამოთვლის ამ მეფეებს ზოგი რამდენი ხანი გრძელდება ესე იგი ზოგი რა ხანგრძლივობის არის ჩვენ გადავიღეთ ფილმი დოკუმენტური ფილმი სახარება ესესასუფეველისაი რომელიც არის 14 სერიანი და ამაში აი რასაც ახლა მე თქვენ გიყებეთ თითოეული სერია ცალ-ცალკე ყვება ამა თუ იმ მნიშვნელოვან მოვლენებს და ორი სერია ეთმობა საბჭოთა კავშირის ისტორიას მასში მოთვლილია როგორ არის ბიბლიაში მითითებული თქვა პირველი მეფე ასე შემდეგ და ჩვენ დამთავრდა რა მეც რაღაც შეკითხები ძალიან კარგი ძალიან გთხოვთ რომ ეს მომცეთ საშუალება კი გაძლევთ საშუალებას რომ ილაპარაკოთ იმიტომ რომ ვერ ხვდები ხოლმე ხანდახან რომ აი ეხლა მინდოდა მისულიყავი თქვენ ხო ეს წინა მაგრამ რადგან მე მაგას ანუ ვერ ხვდები მინდა რომ ჩემთვის საინტერესო კითხვებიც რაღაც მოვახერხო და დავსვა აი წარმოვიდგინოთ რომ თქვენ რასაც ბრძანებთ თქვა შენიშნეთ ეს ნიშნები და ანუ ფაქტობრივად საკუთარი ცხოვრება მიუძღვენით ასეთ იდეას ხო აი რასაც ახლა თქვენ მიყვებით აი წარმოვიდგინოთ მე რა მაინტერესებს რომ აი რომ მოდი ესე ვთქვათ თუ ის იყო წინასწარ განსაზღვრული რომ საბჭოთა კავშირი იქნებოდა თქვათ საქართველოს მდგომარეობას თქვათ წინასწარ იყო განჭვრეტილი რომ თქვათ და ისიც კი რომ აქ მეორედ მოსვლა რაღაც აქედან თუ როგორც რაღაც უნდა დაიწყოს აი თქვენი საქმიანობა, რასაც თქვენ საქმიანობთ, რომ ამ ინფორმაციას რო ავრცელებთ და პლუს სრულად ამ მასშტაბისთვის სრულად უცნაურ პოლიტიკურ პროცესში რო ღებულობთ მონაწილეობას. მე მინდა რომ რამენად დამაკავშირებინოთ თქვენი რწმენა და თქვენი რწმენისთვის თქვენს მიერ გაწეული რაღაცა საქმიანობა, დახარჯული ენერგია და პოლიტიკური მიზანი რომელიც ჩემი ვარაუდით უნდა მნიშვნელოვანი იყოს თქვენი მთავარი იდეისთვის, ხო? და ეს დამანახეთ რა. მართალი ხართ, კაი კითხვაა, დიდი მადლობა ასეთ ამ კუთხით საკითხის წამოწევისათვის. მაშასადამე ბიბლიური მინიშნება იმისა, რასაც ბოლო ჟამი ქვია, ითვალისწინებს ამ პროცესებზე ღიად მითითებას. ქართულმა ენამ უნდა მოწმოს ამ ნიშნების დადგომა. ან ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ, რომ დიახ, ნამდვილად აქ იწყება, საქართველოში იწყება მეორედ მოსვლა, მეორედ მოსვლა ეს არის ზოგად საკაცობრიო მოვლენა, მაგრამ მისი მოხდენის დროის შეცნობა ხდება კონკრეტული ნიშნებით. ეს ნიშნები ხდება საქართველოს დროს განსაზღვრავთ, ხო, როდის მოხდება მეორე მოსვლა. ამას მეორენერად თქვია საქართველოს ბიბლიური ისტორია. ჩვენი ისტორია ბიბლიის წინასწარმეტყველებებშია გადმოცემული. წინასწარმეტყველება რა არის? მოსახდენი პროცესის წინასწარმეტყველება, რომ აი ეს მოხდება. გამიგეთ? და ეს არის ეს საჭირო. ეს არის საჭირო იმისათვის, რომ შეცნობა მოხდეს ბოლო ჟამის დადგომის. და თუ ვერ მოხდა ეს შეცნობა, მაშინ რა ხდება? ო, ძალიან კაი კითხვაა. მიუხედავად იმისა, ახლა თქვენ რომ ცხოვრობთ სადღაც გვერდზე სადარბაზოში, შეიძლება არ იცოდეთ, რომ ოჯახი ელოდება ბავშვს. მე რო არ ვიცი, ის ბავშვი მაინც დაიბადება 9 თვე რომ მოხდება. ეს ნიშნები ირებს და გავდივარ. ხო, ყოველ შემთხვევაში რაღაც ინფორმაცია მე მოვა, მაგრამ რასაც შეეხება მეორედ მოსვლა, ამას ჩვენ ვიტყვით, ამას ჩვენ სხვა ვიღაცა დაიჯერებს თუ არ დაიჯერებს ის პროცესი მაინც მოხდება. ბატონო, მაგრამ ჩვენი მისია ვთქვათ მეთქი მაშინ რა მოხდება?
აი თქვა თუ ვერ გავიგეთ, აი თქვენ ხო ეხლა სინამდვილეში თქვენ ცდილობთ რომ ჩვენ რაღაც კეთილი საქმე გაგვიგეთეთ, ხო ასე? კი, თქვენ თავსაც სავარაუდოდ და სხვა ადამიანებსაც. იმ აი ამ რაღაც თქვენ გინდათ რომ მე დავიჯერო, სხვა ადამიანებმა დაიჯეროთ და შესაბამისად ეს გავრცელდეს და აი თქვათ და მართლა მოახერხეთ თქვენი მიზნის მიღწევა. ან ვერ მოახერხეთ. აი ორი ალტერნატივა რო წარმოვიდგინოთ, როცა თქვენ ახერხებთ მიზნის მიღწევას მაგ შემთხვევაში რას უნდა ველოდეთ და როცა ვერ ახერხებთ, რა უბედურება ახლა, შეიძლება რამე უბედურება. კარგი კითხვაა, დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ. ესე იგი, აქ ლაპარაკი რაზე უნდა იყოს, იცით? ის პროცესი, რასაც მეორედ მოსვლა ქვია, ეს არის გარდაუვალი პროცესი, ვიღაცა შეიცნობს თუ არ შეიცნობს. ჩვენი მისია არის, აი მაგალითად, თქვენ რო სტუმარი არ ელოდებით და უცებ მოგივიდათ სტუმარი, რა სიზავთ? ახლა თქვა მე ვიძახი ზოგადად ოჯახს, მამაკაცს დედაკაც კი არა. რაღაცას მიალაგებ, რაღაცას მოალაგებ, შეიძლება მიყრილ-მოყრილი კონდეს და როდესაც წინასწარ გეცოდინებათ, დღეს ჩვენ თქვით 3-ზე უნდა მოვიდე, ნუ რაღაცნაირად თქვენ შემზადებული დახვდით, მეც შემზადებული მოვედი. ხო შეიძლება და ქუჩაში შეხვედრილიყავით ერთმანეთს, თქვენ გეთქვათ, მეც დაგთანხმები, უცებ ამოსულიყავით და თლაც აი დაახლოებით ესეა, ჩვენი ვალი არის გაფრთხილება ამ პროცესის მოახლოების. დაალაგოს ყველამ თავისი, ასე ვთქვათ, ის გარემო როგორც უნდა შეხვდეს. შემდეგი კითხვა ლოგიკურად. ასეთ აი ერთი ფრაზაც არ დაივიწყოთ ესა 10 მცნების არსი სწორედ ეს არის 10 მცნება დევს საუკუნეებია ის გეუნება შენ აი ეს დაიცავე მისი მიზანი რა არის რა წერია აქ ცუდი არ მოკლა კაცი ცუდი არ ის გასაგებია იმისი მიზანი გასაგებია გეუბნება მორალს ხო ანუ ეს არის რაღაცა ისეთი პროცესი რომელიც აი ჩემთვის როგორც დილეტანტისთვის მოდი ასე ვთქვათ აი ახლა რასაც ხო გვერდიდან მაყურებლისთვის არის უბრალოდ შეიძლება ლოგიკურად საინტერესო გახდეს რომ გავიგო რას გულისხმობთ. ეხლა თქვენ მითხარით რომ მოვემზადოთ ამ პროცესისთვის. რა პროცესია ეს? აი ძალიან ანუ რა უნდა მოხდეს აი მეორედ მოსვლის შემთხვევაში და თან თუ ეს საქართველოში ხდება ან არ ხდება. აი მაგას რა მნიშვნელობა აქვს? კი ესე იგი საქართველოში მოსახდენი მოვლენებით ხდება შეცნობა ბოლო ჟამის. საქართველოში კი არ ხდება. ეს ზოგადად აქ ხდება ის მოვლენები, რომელთაც ბოლო ჟამს შევიცნობთ. რომლითაც შევიცნობთ. ესე იგი, აი ამ 70 წლიანი მონაკვეთის ბოლოსო ბიბლია იძახის, უნდა მოვიდეს ცხებული მეფე, რომელიც 62 შვიდეულის შემდეგ მოიკვეთებაო. ეს ნიშნავს იმას, რომ 62 კვირა? 62-ჯერ 7 არის 434. 1990 წლის 28 ოქტომბერს გაიმარჯვა ზვიად გამსახურდი ამ არჩევნებში და 92 წლის 6 იანვარს იძულებით დატოვა საქართველო. 28 ოქტომბრიდან 6 იანვრამდე 434 დღეა ზუსტად მოცემული. მასადა მე თქვენ დააკავშირეთ, ანუ ეს ციფრი, რაც იქ ანუ ზვიად გამსახურდას რეალური პრეზიდენტობის დვადასთან. ესე იგი, ჩვენ ვიძახით წინასწარ მეტყველებას დამდგარი ჟამისა. გავიგეთ, რომ საქართველო უნდა იყოს იმ მონსტრის შემადგენლობაში. საბჭოთა კავშირი ქვია და ეს 12 მეფე ბოროტეულ თავებად არის მოხსენიებული. შემდეგ კიდე გვინდა ჩვენ ასე ვთქვათ ნიშანი იქნებ ცდებით წვილი არ გამოგვივიდეს ასე შემდეგ მოსახლეობის ინფორმირებულობა საკმაოდ ისაკ პასუხისგებლად თუ არ მივიდექი შეიძლება თქოში და მათყორა გამოგვიდეს. შემდეგ ამიტომ ბიბლია ყვება აი ხა მე წინასწარ გეტყვით მაშინ ესე გამსახურდი ასე შევარდნაძის სააკაშვილის ივანიშვილის და მიმდინარე პროცესებს. უფრო მეტიც ბიბლიაში მოცემულია ყველა ის ნიშანი წინასწარ დაუწყები, რაც უნდა მოხდეს მეორედ მოსვლამდე. და მეორედ მოსვლამდე მოსახდენი საქართველოში ყველა ნიშანი დაფიქსირებულია, თავის დროს და იმას ელოდება. უბრალოდ ეხლა მე თქვენ გითხარით, რომ 70 წლიანი ბოლოს მოდის ცხებული მეფე ნიშნავს, ესე მეფე ითვლებოდა კანონიერ იმ შემთხვევაში, თუ მირონცხება ხდებოდა, ხო? თქვათ ან კურთხევა ხდებოდა ასეთ რაღაცაც. ამიტომ ცხებული მეფე ეს ტერმინია, თქვათ, სხვადასხვა კუთხით, რომ ეს იყო კანონიერად არჩეული ხელისუფალი. იმის შემდეგ მოდის ბიბლია იძახის 4 ამოვა იმის შემდეგ, როდესაც ის რქა მოტყდება. 4 რქა ამოვაო. მართლაც ჩამოყალიბდა იოსელიანი კიტოვანი სიგოა და მერე 7 მარტს შევარდნაძე ჩამოვიდა და სახელმწიფო საბჭო ჩამოაყალიბეს. მერე წერია რომ ეს მეოთხეო სამივეს მოიცილებსო. და ლაპარაკია რომ ის უნდა ყოფილიყო 10 წელიწადი. 92 წლის 11 ოქტომბერს ჩაატარეს მათ ვითომ არჩევნები ზვიადის შემდეგ რო იმასქნეს და მაშინ წვებულობდი ჩვენ მონაწილეობას და 10 წელი გავიდა 2003 წლის გაზაფხულზე დაემთხვა? ანუ კი არ დაემთხვა, ეს არის ნიშნები, წინასწარ დაუწყები. ხო და ყველაფერი, ესე იგი პირველი დაემთხვა 70 ჩამოვთვლი რა.
ანუ პირველი ნიშანი დაემთხვა ის, რომ ზვიად გამსახურდია, რომელიც პირველი ნიშანი არის, ესე იგი, რეგიონის შეცნობა, რომ ჩვენ საბსტაკი მოსტრის შემადგენლობაში. კი ბატონო, ხომ არა, ანუ კონკრეტული მტკიცებულებას ვიძახი, ის 420 და რაღაცა 414 დღე, რომელიც ზვიად გამსახურდია, გაატარა თანამდებობაზე. შემდეგი არის ის ადამიანები, რომლებსაც ვინც ჩამოაგდოს ზვიად გამსახურდია, შემდგომ არის შევარნაძე, რომელსაც ასევე ვადაა მითითებული, რომელიც ასევე დაემთხვა. კი, რამდენი ხანი უნდა იყოს ხელისუფლება? კი ბატონო, მოდი გავაგზავნოთ. ამის შემდეგ წერია, რომ მოდის სამი თავი. სამი თავი რას ნიშნავს? აი მაგას გეუბნებით, ესე იგი 12 ფრთა და სამი თავი და თავები უკანასკნელი ჟამისთვის არის შემონახული იძაღის ეს რა ქვია ეზრას წინასწარმეტყველება. სამი თავი ეს არის აი ეს ვარდების რევოლუცია, რომელშიც სააკაშვილი ჟვანია ბურჯანაძე ესე ერთდროულად მოვიდა. და წერია შუათანა თავი უეცრად გაუჩინარდა. და ასეთია მისი განმარტება. ესე იგი შუათანა თავი თავის სარეცელზე მოკვდება, თუმცა წამებით. ესე იგი სამი თავიდან სააკაშვილი გავლენით ყველაზე დიდი იყო და ჟვანია ესე იგი უფრო მეტი წონა ჰქონდა ვიდრე ბურჯანაძეს. ესე იგი სააკაშვილი ჟვანია ბურჯანია ეს არის შუათანა თავი, რომელიც 2005 წლის 3 თებერვალს გავიღვიძეთ და ვანო მერობიშვილი მტირალი სახით გვეუბნება, რომ ესე აღმოვაჩინეთ ჟვანია გაგუდული. ან თქვენ მაგას ხო გასაგებია. და ბიბლია ყლება ამ სამი თავის ისტორიას. შუათანა თავი გაუჩინარდა, ბიბლია იძახის, რომ ის არის წამებით მოკვდინი, მაგას გეუბნებით. აი ახლა მაგას გადა. ესე იგი წამებით იქნება მოკლულია, თუმცა სარეცელზე მოკვდება, თუმცა წამებით. ამ შემთხვევაში ჩვენ ფუნქცია არ არის. ეს სხვადასხვა თემა, ამ შემთხვევაში მე მას არ შევეხები, როგორც წერია, ის არ არის გაგუდვის შედეგად. მოკლედ არ გვინდა ეს თემატიკა, ამ შემთხვევაში თორე ისე როგორ არ მინდა. მერე წერია, დარჩა ორი თავი, რომლებიც ასევე მეფობდნენ. მერე მარჯვენა თავმა მოიცინა მარცხენა თავი. 2000 ესე იგი 8 წლის აპრილის თვის 21 რიცხვი იყო ბოლო ვადა, ვიდრე საარჩევნო სიას წარადგენდა ნაციონალური მოძრაობა. ბურჯანაძემ ვერ მოიპოვა რა კვოტა იმისათვის, რომ ის კვლავ პარლამენტის თავმჯდომარე გამხდარიყო და თქვათ გარკვეული რაოდენობა დეპუტატები ეს კანდიდატების აყოლო და ესე იგი უარი თქვა ჩვენერად თვითკაცდება. 7 ივნის აირჩიეს ესე იგი ბაქრაძე. მარსადამე ბაქრაძეზე წერია რამე? არა, მე ვგულისხმობ, რომ ბურჯანაძის დრო დამთავრდა 7 ივნის მეთქი, როგორც თანამდებობა. მანამდე იყო პარლამენტის თავმჯდომარე. რაც ყვებით ფაქტი თითქმის ყველა არის რაღაცნაირად მოხსენიებულ აღწერილი გადატანით იმ ნიშნები. არა, აქ გვარები სალუაშვილი, მეგრელიშვილი, გამსახურდი აქ წერია ნიშნები, ვინ ჩაჯდება კონკიასავით, ხო გახსოვთ, ქოში ვის ჩაეტეოდა, ვისი ისიც იყო ზომა, ხო თითები მოიჭერიო, ჩაიწვიო, მაინც შენი იქნება, ასე არ გამოვიდა. ვერაფრით ვერ ჩაიცმები იმ ნიშნებს. ამ სამი თავის ისტორიას ყვება და ის თქმა მინდა, როდესაც ეს თავი მარტო დარჩება იმ სამიდან ერთი მარტო დარჩება. მისთვის არის 3.5 წელი გამოყოფილი. აი, ეხლა ამას გამოკვეთავს დრო, მაგრამ აქვე იძახის, რომ მისი დადგომისთანავე 4 ნაწილად დაიყოფა მისი სამეფო და გარდა ამისა სხვათა ხელში გადავა იძახის. საქართველო დაიყო 4 ნაწილად. 92 წლის 24 ივნის დაგომიში დადებული ხელშეკრულების შედეგად სამაჩაბლოში შევარდნაძემ რუსის ჯარი ესე იგი სამშვიდობო სტატუსით ჩააყენა. ერთი ნაწილი გამოიკვეთა საქართველოს. 93 წლის ომის დაწყების შედეგად აფხაზეთში და 94-ში განვითარებული მოვლენებით ასევე რუსის ჯარი ჩადგა ივნისის თვეში ენგურის ხიდის გასწვრივ. ეს აქვე აჭარაში აბაშიძემ ისევ რუსის ჯარზე დაყრდნობით იქ არსებული ბაზის საფუძველზე მხედრიონისა და იმის თარეში გარდაუშვა და არ შეუშვა. საქართველო დაიყო ფაქტობრივად 4 ნაწილად. მთელი დანარჩენი საქართველო ესე იგი სამაჩაბლო, აფხაზეთი და აჭარის ტერიტორია. და იძახის, რომ აი ამ მართველის აი სამი თავიდან ერთი რო დარჩება, იმის დროს დაქუცმაცდება მის სამეფო და ამას გარდა სხვათა ხელში გადავა. ეს უკვე არის 2008 წლის აგვისტოს ომი და აი როდესაც სექტემბერში საქართველოს პარლამენტმა გამოაცხადა ეს ოკუპირებულად აი ეს ტერიტორია. მასადამე ამ სამი თავიდან მარტო დარჩენისა და ამ ტერიტორიების სხვათა ხელში გადასვლის
ასაც ჩვენ დღეს უკონტროლო ტერიტორიებს ვეძახით და ოკუპაციას ვარქმევთ, ეს ასეც არის. ამ დროიდან 3.5 წელი აქვს მიცემული ამას ერთპიროვნული მმართველობის. რასაც უნდა იმას გააკეთებს და მოკლედ და ახლა თქვენ ეს ყველაფერი იცოდით, ანუ ამ ყველაფერს უყურებდით აი მაგ პერიოდში, როგორ მე კი არ ვიცოდი, ბიბლია მე იცოდი. ხო, ეს რა, თქვენ უკიდეთ ამას ესე აღიქვავდით, რომ აი ეს ახლა რაღაც მოხდა ბიბლიაში, ეს მოძრაობთ ცხოვრებაში. კი, აი ახლა მე გეტყვით, უბრალოდ ბიბლიაში ყველაფერი წერია მეორედ მოსვლამდე. მე უბრალოდ ვიცი საწერია ეს. ხო, კი ბატონო, ეს თანამიმდევრულად მივიდა. 3.5 წელი ხო უნდა გავიდეს. გავიდა 2012-ში. არა, 2011 წლის ოქტომბრის თვეში, კაცო, წარმოგიდგენია თქვენ? ესე იგი 2000 მიხეილ სააკაშვილზე ლაპარაკობთ. სააკაშვილზე ლაპარაკობ 2008 წლის, იმიტომ გითხარი ბურჯანაძე, იმიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ მარტო უნდა დარჩენილიყო იმ სავითან, ისა სამი თავიდან, და ეს მოხდა აპრილში სიარ წარადგინა, 21 მაისს მე არჩევნები იყო და 7 ივნისს აირჩიეს ბაქრაძე. ესე იგი მანამდე ბურჯანაძე იყო. 7 ივნისი არის ზედაზღვარი 3.5 წლის ათვლის და მეორე ზედაზღვარი არის აგვისტოს ომი და სექტემბერში ოკუპაციის კანონი. ეს ზღვარი უწევს 2011 წლის ოქტომბრის თვეში. და 2011 წლის ოქტომბრის თვეში ივანიშვილმა გამოაქვეყნა წერილი 7 ოქტომბერს, რომ მე მოვდივარ ხელისუფლებაში. ესე იგი როგორც კი 3.5 წელი ამოიწურა, გამოჩნდა ღია ასპარეზზე ახალი ძალა, რომელმაც განაცხადა ის, რაც განაცხადა. ბიბლია ამ პროცესს არქმევს, რომ ამის შემდეგ დაждდება სამსჯავრო, რათა წაართვას მას ხელმწიფება და ასე ვთქვათ, გარკვეულ პროცესებს იმაშება. აი ეს პროცესები დაიწყო ასე. და ბიბლია მერე აღწერს, რომ ორნი გამოკვეთავს მე იძახის, რომ რაღაც პროცესები მიდის და ორნი დასასრულისთვის ისა შემოინახა უზენაესმა და ორნი დასასრულამდე დარჩებიან. ორი რას ნიშნავდა? ფაქტობრივად საპარლამენტო არჩევნების შედეგად ივანიშვილი ესე იგი სადეპუტატო პარლამენტში იმარჯვებს, მაგრამ რეალურად პრეზიდენტის ინსტიტუტი უკავია სააკაშვილის, საკრებულოები და ადგილობრივი თვითმმართველობის ყველა რგოლი იყო ნაციონალური მოძრაობისა და იმის ამას ჰქონდა მხოლოდ პარლამენტი და მთავრობა. აი ეს ორი რგოლი დარჩა და მიუხედავად იმისა, რომ 2013 წლის არჩევნების შემდეგ, საპრეზიდენტო არჩევნების შემდეგ სააკაშვილის ამოეწურავა და ივანიშვილიც გადადგა. ეს იყო ერთობლივი პროცესი 2013 წლის ბოლოს და მიუხედავად იმისა, რომ ეს ორი ფიგურა თითქოს პოლიტიკაში არ ფიგურირებდა და დღემდე მათ გარშემო ტრიალებს პოლიტიკური სპექტრი. ერთი ნაწილი ნაციონალური მოძრაობისა ივანიშვილის ხედავს მთავარ, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგეს და მის გუნდს და მეორე მხარი სულ იძახის, ეს არის რევანშისტულად განწყობილი ძალა და ამაში თავას არ. ესე იგი აი არა, ახლა უახლოვდება. ესე იგი აი ამ ორის გამოკვეთა არის ის, რომ ორნი დასასრულამდე დარჩებიან იძახის ბიბლია. ანუ ბიძინა ივანიშვილი და მიხეილ სააკაშვილი დასასრულამდე იქნებიან? ბიბლია ლაპარაკობს, რომ რაღაც პროცესებში ორი გამოიკვეთება და ეს პროცესი გაგრძელდება თურმე. გაქვთ, რომ ესენი არიან. მე ეჭვი მაქვს იმ ნიშნებზე. ესე იგი პირდაპირ რომ მეთქვა, ეს გაუგებარმა თუ ამას ვიტყვით 70 წელი ზვიადი 62 შვიდეული შევარდნაძე ის და მოვედით აქამდე. და 2000 ეხლა რა ხდება? ანუ დასასრულამდე თუ ესენი იქნებიან, ჩვენ რა გავაკეთოთ? აი სწორედ აი ახლა მივდივართ მან. და კაი კითხვა. 92 წელს როდესაც ჩვენ ესე იგი დაარსება მოხდა 92 და 95 წლებში არჩევნებში ღებულობთ მონაწილეობა. 96 წელს როდესაც სულიერი მისიაზე დავიწყეთ, ჩვენ საარჩევნო პროცესში მონაწილეობაზე უარი ვთქვით, როგორც პარტია. ხო და რა პროცესია ეს? აი საარჩევნო პროცესი რა კავშირი აქვს აი თქვენ ასაწყობებით მაგ პროცესთან? ანუ თქვენ რა ისი მიღწევა? ხო და აი 2011 წელში ჩვენ ისა იუსტიციის სამინისტროში სახელდების ცვლილება შევიტანეთ და დავამატეთ უფალია ჩვენი სიმართლე. ანუ ჩვენი დღევანდელი სახელდება არის არა გადავწყვიტეთ არჩევნებში მონაწილე. აი ახლა მივდივარ მაქამდე. რა უნდა გავაკეთოთ? აი სწორედ აი მად მივდივარ და თქვენი გაჟღერებული ეს არა მარტო თქვენი, არამედ კითხვა, რომ კაცო ეს სალუაშვილი რას ღებულობს ამ არჩევნებში მონაწილეობაზე თქვათ შედეგები როგორც გუშინაც იყო ხაზგასმა თქვა რაღაც პროცენტს ვერ ცილდება, მაშინ მიზანი აქვს რისთვის იმაშობა. ესე იგი 2011 წელს, როდესაც გამოიკვეთა პროცესი ორნი დასასრულამდე დარჩებიან, ჩვენი აზრით დადგა დრო ჩვენი ღია თუ აქამდე ჩვენ
კვლევების შედეგებს ჩვენ ქონდა გაზეთი დედანიანის სასწაული ვაგზავნით ვესწავლით საქართველოს საპატრიარქოს უგზავნით ერთ დაახლოებით 20-25 შეხვედრა გვაქვს ჩვენ პატრიარქთან ამ თემაზე და სხვა თემებზეც და ესე იგი ჩვენი ყველა ეს ნაწილი მიცემულია იქა როგორც გითხარით ეხლა 2019-ში ჩვენ გადავიღეთ ფილმი რომის სცენარი აიგერ არის მოცემული ეს ნიშნებია თავმოყრილი და 2011 წელს ჩვენი პოლიტიკაში ჩართვის თავარი არსი იყო ამ ჟამის დადგომის გაჟღერება და გამოყენება იმ საარჩევნო კანონით განსაზღვრული იმ შეღავათებისა, რომელიც ჩვენ როგორც ფინანსური შესაძლებლობების ნაკლები მქონე პოლიტიკურ ძალას გამოგვეყენებია ტრიბუნა ამ ინფორმაციის გაჟღერება ჩვენი მთავარი როგორც მედლის ერთი მხარე და მედლის მეორე მხარეს ქვია უფალი იესო ქრისტეს მეორე დიდებით მოსვლამდელ დროში ქვეყნის პოლიტიკურ სამართლებრივ სფეროს მოწესრიგების მექანიზმი. სანამ გადახვალთ მაგ ძალიან რთულ თემაზე, ძალიან შორს წავალ. მე ანუ გავიგე თუ არა სწორად, მინდა დამიდასტუროთ. ანუ მე ახლა რასაც გისმენთ, თქვენ მოყევით ესეთი ამბავი, რომ თქვენ აღმოჩენილი გაქვთ ძალიან მნიშვნელოვანი დამთხოვების სერია, რომელიც თქვენ გაფიქრებინებთ რაღაცა წინასწარ მეტყველებათა აცხადების შესაბამისად თქვენი არჩევნებში მონაწილეობა რეალურად არის ერთის მხრივ იმის დადასტურება რომ აი თქვენ ადევნებთ აი ამ ნიშნებს თვალს და ფაქტობრივად თქვენ ამას აი ეს ნიშნები ნახეთ თქვენ შეგიძლიათ იგივე დათვალოთ და ანუ ამას ამბობთ და მეორე რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს გააგებინოთ რომ ეს ხო დაალაგოს თავის სახლი ანუ თქვენ სინამდვილეში სულ არ გინდათ არც პრეზიდენტობა არც დეპუტატობა, თქვენ რეალურად გინდათ რომ ადამიანებმა გაიგონ, რომ რაღაცა განსაცდელი ახლოვდება და ამ განსაცდელისთვის თუ რაღაცა მოვლენისთვის მოემზადონ შესაბამისად. სწორია? კი. ოღონდ მეორედ მოსვლა განსაცდელი კი არ არის. აი, მოდი ერთი ეხა ბატონგელა ძალიან გთხოვთ. აი 45-ით ხო ვსაუბრობ. მე ხო არა 45-ით ვსაუბრობ და მე ხო მართლა არ არის მიქნია, არ შემიშლია თქვენთვის ხელი. უბრალოდ მინდა რომ რამოდენიმე კითხვა და ისე არ გაგიშვათ, რომ ვერ მივიღო პასუხი რა. აი კონკრეტულად მინდა რომ დაკონცენტრირდეთ მეორედ მოსვლაზე როგორც მოვლენაზე. აი რა მოვლენა, ანუ მე მაგალითად აი ვახო მეგრელიშვილი, ჩემს სახში რომ მივალ, როგორ უნდა დავლაგდე და როგორ უნდა მოვემზადო ამ მოვლენისთვის, ჩათვალეთ რომ ეხლა ამ შემთხვევაში აი ყავთ ესეთი ყურადღებიანი მსმენელი, რომელიც უბრალოდ ანუ მოტივირებულია რომ გაიგოს მართლა რას ეუბნებით. აი კონკრეტულად ეს მოვლენა რას გულისხმობს ჩემთვის ერთი ადამიანისთვის იმ შემთხვევაში თუ ახლა არ მგონია რომ მნიშვნელობა ქონდეს ახლა მე მორწმუნე ვარ თუ არ ვარ მორწმუნე რა. იცით რა შეასაქმე? დიდი მადლობა. ესე იგი აი მაგ თემატიკას ასაც თქვია მორწმუნეობა, არამორწმუნეობა, კითხვაზე სახარებაშია პასუხი. მაცხოვართან ერთად ჯვარზე გაკრული იყო ავაზაკი, მარჯვენა ავაზაკი, მარცხენა ავაზაკი. არავინ არ ვიცი ჩვენი ცხოვრებით მარჯვენა ავაზაკის როლს თამაშობს თუ მარცხენა ავაზაკის როლს. მარჯვენა ავაზაკმა მაცხოვრის აღსრულებამდე მოინანია და შესთხოვა პატიება უფალს და უფალმა მიუტევა ეს. ყველა ადამიანს გვაქვს ბოლო წამამდე არჩევანის მართებულად გაკეთების შესაძლებლობა, მიუხედავად იმისა, მანამდე ის ავაზაკი რა საქმიანობა. რა უნდა და ესა კი ვიდრე ამას ვიტყვით, მანამდე უნდა თქვათ რა არის ეს განკითხვის დღე და აი ეს მეორედ მოსვლა. განკითხვის დღე არის დასასრული ამ დროჟამისა, დასაწყისი მომავალი უკვდავებისა, როდესაც გაივლის ხრწნადი, ამოიძირყვება ბოროტება, არ იქნება ამ პარტავნება. ესე იგი, ხდება რა? ჩვენ დღეს ბოროტება თუ ამოიძირყოს, სიკეთეც ხულა ხდება. არა, ნახეთ რა ხდება. ესე იგი, ნათელი, მე ვარ ნათელი, ჩემში არ არის ბნელი იძახის მაცხოვარი. ანუ, სადაც ნათელია, ვინც ეგენი არა ვართ. აი სწორედ მაკეთკენ მივდივართ, რომ მაკეთკენ მინდა რომ მივიდე. ჩვენ დღეს ვცხოვრობთ ჩაკეტილ წრეში, რომელსაც ქვია დაიბადა, გაიზარდა, მოკვდა. ეს არის დროის მართლობის პროცესი. ჩვენ დღეს დროს დაქვემდებარებული ვართ. თქვენ რამდენი წლის ხართ, ვიცი იქიდან რომ დაიბადეთ, იქიდან ვითვლი ათვლას. მარადისობისთვის ჩემს ასაკს, თქვენს ასაკს არაფერი მნიშვნელობა არ აქვს. მარადისობის აღქმა ჩვენ ტვინს არ შეუულია, ჩვენ ისე ვართ მოწყობილი. და იმ მონაკვეთამდე გარკვეული შეზღუდვები გვაქვს მარადისობის აღქმისა და უსასრულობის აღქმის. ჩვენ ცნობიერებაში რაღაცას ყოველთვის აკიდე, მაგიდას აკიდე, ფურცელს აკიდე და ის რომ უსასრულოა ჩვენ ცნობიერებას ამის აღქმა არ შეუულია. აი ბიბლია იძახის განკითხვის დღის შემდეგ დრო აღარ იქნება და ამოიძირკა ესე იგი აი ეს ხრწნადი შეიცვლება უხრწნელებით. გასაგებია რას გავაკეთებ?
ეს ამას ქვია ჩვენ გვაქვს უკვდავი სული და გვაქვს წნადი სხეული და მეორედ მოსვლის შემდეგ უკვდავი სული შეიძენს უკვდავ სხეულს და მარადიული სულისა და მარადიული ხოცის ერთებაში დაიმკვიდრებს ბიბლიის მიხედვით სასუფეველს. მეორე ნაწილი მარადიული ხორციც არ მოკვდება? ესე იგი აღარ იქნება სიკვდილი, ნიშნავს იმას, რომ სხეული იქნება მარადიული. სული დღეს ჩვენ გვაქვს მარადიული. არა, რო არ გვიჯერა ეს არაფერს არ ნიშნავს, იმიტომ რომ ჩვენ ვერ წარმოვიდგენთ ამას და მე თანაგეზიარებით ამ თქვენს ასე ვთქვათ იმაში, რა ქვია, სიფრთხილე, არა, უწუნება არ ქვია, ამას ქვია ის რომ ესე იგი თომა მოციქულმა თქვა სანამ არ დავინახავო და არ ჩავყო ფერჩი ხელსო და მის ნალურს მე სანახავ არ დავიჯერებ რო აღდგავ. ეს თომა ყველაში ზის. აი ეს რა ქვია, თომას სინდრომი, ყველა ჩვენთაგანში ზის. მასადა მე ნახეთ რა ხდება. დღეს თქვენ ეს აქ ჩემზე ასაკით უმცროსი ხართ, მე თქვა 71 წელში ვარ და თქვენს თავს მარტო რომ დაჩებით, კითხეთ ერთი თქვენს ასაკს გძნობთ? გარდა იმისა რომ რაღაცა თქვა პირობითად ტკივა თუ არ ტკივა თმებზე ხელი გადავისმევ თუ არ გადავისმევ, ესე იგი სული არის მარადიული. ჩვენი ცნობიერება სულის დაბერებას ვერ გძნობს, სხეულის დაბერება და მარადიული ხორცის შეძენა არის ისეთივე კომპონენტის მატარებელი სხეულის შეძენა, რომელიც სულის მიერი მარადისობის ასე ვთქვათ თანაზიარია და მარადიული სული და მარადიული ხორცს პავლემოციქული ძახის ყველანი როდი მოვკვდებით, მაგრამ ყველანი შევიცვლებით. ერთ წამში თვალის დახამხამებაში ჩემი ხწნადი შეიძლება უხსნას. და ორი კატეგორია იქნება. მაცხოვრის მხარმარჯვნივ დამდგომები, აი თქვენ კითხვაზე ხარ როგორ დავალაგო, მხარმარჯვნივ დამდგომები იქნებიან ისინი, ვინც მარადიული სულისა და მარადიული ხორცის ერთებით სასუფეველში დამკვიდრდებიან და მხარმარცხნივ მდგომები იქნებიან ისინი, რომელიც ასევე მარადიული სულისა და მარადიული ხორცის ერთებით ამას ბიბლია არ ქმნის იმას, რა ქვია, ცეცხლის ტბაში ჩავარდნის ჩვენ რო წარმოვიდგინოთ იმის გავს, თორე სინამდვილეში ან ერთი რა არის, ან მეორე არავინ არ ვიცით. რა უნდა გავაკეთოთ? მაცხოვარი იძახის, რომ მამა არავის არ განიკითხავს. ყველაფერი მსჯავრი მიცა ძეს, მაგრამ მეც არ გაგიკითხავ თქვენ. თქვენივე სიტყვები და ქმედებები გაგასამართლებენ. დღეს ისე ვარ ჩაციკლული ჩვენ, აი ისა ფარული ვიდეო კამერა, გადაუღო ნიშანი, აუდიო ისა განკითხვის დღე პირობითად თუ იწყეთ, ღმერთო მოპატიე, პირობითად თუ იწყეთ, ეს არის ის, რომ ჩვენ ცხოვრების მთელი მანძილზე მომართულია ჩვენსკენ პირობითი ვიდეო კამერა, რომელიც ჩვენს ყველა იმას აფიქსირებს. საკუთარი უნდა გადავახვიოთ, საკუთარი არაფერი არ უნდა გადავახვიოთ. არა, რომ გადავახვიოთ. და განკითხვის დღეს ჩაირთვება ეს ჩვენი ფარული კამერა. ჩაირთვება და ნახავთ საკუთარ ცხოვრებას. მაგრამ ჩვენ გვაქვს შანსი. მაგას ახლა რა უყურებს, ბატონო? ჩვენ გვაქვს შანსი, ამას მეორნაირად ქვია საშინელი სამსჯავრო. რატო? იმიტომ რომ ის რაც დაფარულია გამოვა სამზეოზე. სხვაებიც უყურებენ ჩვენ ცხოვრებას? ეს იქნება როგორც წინა წერილი იძახი, ეს არის საჯარო, ჩვენ რო ვართ მიჩვეული ყველასათვის. როგორ იქნება ეს მე ვერ გეტყვით, მაგრამ მე მინდა ერთ ფრაზას რო დავამთავრო. აი ამ ვიდეო თვალში, ეს აქვია აუდიო ვიდეო ჩანაწერში, იმ შემთხვევაში თუ ჩვენს მიერ ჩანადენ საქციელს გავიაზრებთ და ავმაღლდებით მონანიებამდე, პირობითად რომ ვთქვათ, ეს კადრი ამოიჭრება ჩვენ სამცხოვრებაში. მონანიება და მიტევება ნიშნავს, ვთქვათ, თუ ეს გულწრფელი იქნება, რომ ეს ჩვენი შეცოდება აღარ ჩაგვეცვლება შეცოდებად. მასადამე თუ ჩვენ გვინდა სახლის დალაგება, მე თქვენი ასე ვთქვათ, მოძღვარი და დამრიგებელი ვერ ვიქ, ეს თქვენ თვითონ უნდა გადახედოთ თქვენ ცხოვრებას. თუ რამე გაქვთ მოსანანიებელი ისეთი, რომ მიგაჩნიათ, რომ ეხლა რო შეხედავთ სხვანაირად გააკეთებდით, მიიღეთ გადაწყვეტილება. ეს ხო ყველა ადამიანს. ეს არის მუდმივი პროცესი, რომელ პროცესაც ვინ როგორი განწმენდილი შეხვდება იმ წამისთვის, ან მარჯვნივ არ მოხდება, ან მარცხნივ. ხო, მაგრამ ბატონო, აიწონა და იწონა. ნებისმიერი ნორმალური ადამიანისთვის მეთქი არის ჩვეულებრივი პროცესი. ანუ ჩვენ ხო წარმოვიდგინეთ, თუ ჩვენ ვართ ადამიანები, რომლებიც საკუთარ თავს რაღაც ანგელოზებად არ მივიჩნევთ, ჩვენ ხო მუდმივად უშვებთ შეცდომებს. უცოდველი კაცი არ არსებობს, რომ აი მაგალითად დღეს უკეთესი ვიყო, ვიდრე გუშინ ვიყავი და შევეცდები რომ რაღაცა ხვალ გავითვალისწინო დღევანდელი დაშვებული შეცდომები და ხვალ აღარ ჩავიდინო ეს რაღაცა. ესე მოქმედებთ. და თუ ადამიანი ესე მოქმედებს მეთქი, მაგ შემთხვევაში ჩემი სხვა რა მომზადებაა საჭირო მაგ დღისთვის. ესე იგი
კარგი ხედვაა, ესე იგი თუ ჩვენ ვიტყვით, რომ ჩვენი ყოფა მუდმივი გაანალიზებაა ჩვენს მიერ ჩადენილი შეცდომების და ცდილობა რომ ეს გამოვასწოროთ, ეს არის სწორედ მორალების ერთ-ერთი ფორმა. რატო არის მეთქი მაგისთვის, აი სპეციალური მოწოდება საჭირო, იმიტომ რომ თქვენ თუ თვლით რომ ნორმალური ადამიანები არიან ეს აქ მაცხოვრებელი ხალხი. აი ახლა დღეს გვეუბნებიან ჩვენ რომ როდესაც თქვა ჩუქნიშანზე აინთება წითელი არ უნდა გაიარო. Რა თუნდა ამას მოწოდება? გეუბნებიან, მაგრამ არსებობს კატეგორია ხალხი რომელიც მაინც არ ღვევს, ხო? მასადამე მოწოდება თუ ის არ შესრულდა დარჩება ასე ვთქვათ ღიად. ამიტომ ლაპარაკობთ რომ მე არ მინდა ახლა ვთქვათ პერსონიფიცირება მოხდეს თქვენზე, ჩემზე, ზოგადად თუ უფრო ადვილია. ვიღაც იცავს იმ პირობებს, ასაც თქვენ თვით განწმენდის პროცესს, თვით რეგულაციის პროცესს, სრულყოფილებისაკენ სწრაფის პროცესს, ასე ვთქვათ სხვადასხვა ტერმინები შეიძლება ზოგი არ იცავს ამას. ხო. და ბიბლიური მინიშნებაც არის ის რომ ეს აი დევს ათიმცნებასავით და ვინც დაიცავს, ვინც არ დაიცავს, ნუ დაიცავს. აი თქვენც იმას რომ ვეცნობოდი, უცნაური შეიძლება იყოს ახლა თქვენი წარმოდგენების სამყაროზე და ჩემი წარმოდგენების სამყაროზე შეიძლება სხვადასხვა საწყის წერტილიდან ვითარდება და რაღაცებას ვიღებენ. იმას რო ეწინააღმდეგებით ID ბარათებს. ჩვენც იგივე პოზიცია გვაქვს, იცით არ ვიცი, შეიძლება იცით, შეიძლება არ იცით, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს? აი სხვადასხვა გზიდან მივედით ერთი და იგივე პოზიციამდე. ID ბარათების სავალდებულობა რო არ შეიძლება და რა სწორი. ჩვენ იდეაში ვიზიარებთ, მაგრამ პროცესი თუ ვიღაცა როდესაც ხო არჩევის თავისუფლების ამბავია და ნუ ჩეულებათ ადამიანებს აქვთ უფლება რომ ისეთი ქონდეთ, როგორც მათ გაუსწორდეს, არავის უფლება არ აქვს რომ აიძულოს რა. ხო. თქვენ როგორ მიხვედით? გარდა იმისა, ანუ ნიშნებით მიხვედით ანალოგიურად? კარგია. ესე იგი იცით რა ხდება ბატონო ვახტანგ? ესე იგი უპირველეს ყოვლისა უნდა ვთქვათ, აი მაგალითად ჩვენ ახლა თამაშობთ ვთქვათ კარტს, პირობითად ჯოკერს. და თქვენ გაქვთ ორი ჯოკერი. ვთქვათ 4 თამაშობთ, ხო? ვიღაცა იძახით, აი ახლა ამას გიზო მოვჯოკრავ, ავიღებ. იმენა თქვენ ფიქრობთ, კაცო, აგერ ჯოკერი მე მიგავია და ეს რო იმუქრება, რას იმუქრება. ბიბლიაში ყველაფერი წერია. ამიტომ ვიღაცა რაღაცას რო ლაპარაკობს და შე რო იცი ეს პროცესი აქ როგორ წერია და წამს რო ეს სწორედ ისე განვითარდება, დგეხარ და უყურებ, კაცო. მე ხო ვიცი რომ ეს ასე დამთავრდება, რას ფაფხურობ შე რო ფაფხურო. ID ბარათებს რაც შეეხება, ID ბარათების შემოღება მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ ამის მოწინააღმდეგები და ერთ-ერთ პირობად გვისახია რომ ეს უნდა გამოსწორდეს. ეს არის ის ერთ-ერთი ნიშანთაგანი, რომელიც ბიბლიაში წერია, რომ იქს იმას რომ მიიღებს ნიშანს მის მარჯვენა ხელზე. ესე იგი და როდესაც 2003 წელში იყო პირველად როდესაც შემოიღეს და ამას მოყვა ვარდების რევოლუცია, მაინც ვერ დაიცვა. მაშინ როდესაც ამას იღებდნენ ჩვენ უთხარით, ვისაც უთხარით რომ კაცო, კანონში მანდამაინც ნუ ჩაწერო მარჯვენა თითის ცერზე ესა გამოცხადება სწორედ ამას იძახის რომ აი ასეთი პროცესი იქნება. ამას ქვია ნიშნის დადება. ამის გარეშე ვერავინ ვერ იყიდის, ვერც გაყიდის. ესე ფაქტობრივად თუ არ გაქვს პირადობის ბუნებრივია რაღაც საქმიანობაში შეზღუდული ხარ, ხო? ამიტომ ჩვენი მცდელობა იყო ის, რომ ეს აგვეგზალა, მაგრამ მცდელობა, რასაც დღევანდელი იუსტიციის სამინისტროს სახით აკეთებს და უფასოდ არიგებს და იმაშება, ეს შემოღებული იქნა სააკაშვილის მიერ 2011 წლის აგვისტოს თვეში, როდესაც სავალდებულო გახდა მხოლოდ ID ბარათის აღება. მაგრამ მანამდე ვისაც ჰქონდა აღებული ზოგს პენსიონერებს უვადოდ ჰქონდა, ზოგმა 10 წლიანი ვადით აიღო. მასადამე 2021 წლამდე ეს 10 წლიანი ვადა ვისაცაა აღებული ის დარჩება, მაგრამ თან იკლებს ეს რაოდენობა, ვიღაცა გარდაიცვალა თუ არ გამოიცვალა, მაგრამ ვინც კი ახალი შემოდის, ამას ეს არის ნიშანი, ბიბლიური ნიშანი, ერთ-ერთი ასაცხადებელი, რომ ID ბარათი, აი ეს ნიშანი უნდა მოხდეს და მეორე არის ის, რაც ჩვენ თქვით, რომ თუ არჩევანის თავისუფლებაა, რატო ზღუდავთ? ამ ლოზუნგით მომავალი, თქვათ, რაღაც კატეგორია მოსახლეობისას თუ უქმნით პირობებს, რომ მისი გამოხატვის, თვით გამოხატვის, აქაც მოხდეს და ამას არა მარტო საქართველოში ხდება, ეს სხვაგანაც ხდება, ამერიკაში ამის წინააღმდეგობა, ინგლისში ესა, რა ქვია, მართვის მოწმობაც კი საკმარისია და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მასადამე ჩვენი დაპირისპირება არის ორგვარი. ერთი რომ ჯოკერი იწერია ხელში და პირობითად და იცი რომ ეს მოსახდენი პროცესია, თან იცით რა არის, ყველაზე თქვენ მითხარით რომ აი თქვენ იცით საწერია ელოდებით. კი არ ველოდები, ჩვენ ვცდილობთ ეს შევცვალოთ, მაგრამ რამდენი შევეცადეთ, ვერ შევცვალეთ. ამით ჩვენ კიდევ ერთხელ დავწმუნდით რომ წინასწარმეტყველება
ცდილობს ანუ თქვენ თუ იცით ეს ღმერთის მიერ დეტერმინირებული პროცესია. ეს ყველაფერი უბრალოდ რაღაც გაცხადებულია, თქვენ ეძებთ ნიშნებს, რომ უბრალოდ დროის თვალსაზრისით გაარტყათ, ხო? ანუ როდის და ანუ ხო ეს ნიშანი საჩაჟდება. კი ბატონო. ხო, ანუ მაშინ ხელი შეშლას, ან საერთოდ რამეს რა აზრი აქვს. ხელი შეშლას და ანუ ხელი შეშლას რა გულისხმობ, ანუ ან ხო, ფაქტიურად ფეითს რა ქვია, ანუ იღბალი თუ კი არა რუბსად ხო ბედისწერა ფოდიში ხო ბედისწერა აი ამ ბედისწერას ატოებს კი არა ჩვენ ბედისწერას კი არ ვებძით ჩვენ თქვით ცვლილება ხო აი ამ ცვლილებაში რას გულისხმობთ ჩვენ ამ ცვლილებაში გულისხმობთ იმას რომ ადამიანს ინფორმაცია მივაწოდოთ და მან მე შეგნებულად მიიღოს ეს გადაწყვეტილება კი არ თქვას მე არავის გაუფრთხილები ვარ არ წამიკითხია ის პირობითად 10 მცნება დებს მაგრამ ზოგი იცავს ზოგი არ იცავს ზოგს არც წაუკითხე ისე იცავს ზოგს წაკითხული აქვს მაგრამ მაინც შევა ეკლესიაში გადაიწეს პიჯოს გამოვა ისევ იმას აგზელებს და მე ისევ წრიალებს ამ წრეზე ჩვენი მიზანი არის ჩვენი ვალის მოხდა ბიბლია იძახის როდესაც ვეუნები ბოროტეულს რომ ბოროტეულო სიკვდილით მოკვდები მე შენ არ მიხარ და არ გააფრთხილებ მას ის ბოროტეული თავის ცოდვის გამო დაიჭება მაგრამ შენ მოკითხავ მის სულს თუ შენ მიხვედი და გააფრთხილე და იმან არ დაგიჭირა ის მაინც დაიჭება მაგრამ შენ იხსნი შენ სულს მასადა მთელი საქმიანობა ჩვენი ემყარება იმას სულის ხსნისკენ სწრაფვას რომ ჩემი ვალია რომ ხედავ რომ ეს არ არის უნდა უთხრა და მე რაც უნდათ ის გაუკეთებიათ თუ არ დამიჯერებენ რა გავაკეთო იმას აი ახლა კითხვა მაგრამ აი ახლა მოდი აი 1 საათი ვსაუბრობთ ბატონო და მინდა რომ რამოდენიმე კონკრეტული კითხვას მთაწმინდასთან მიმართებაში დაგისვათ აი ახლა ჩვენი პროცესზე დღეს თელი დღე ვიჭიქით და ვფიქრობდით თქვა საბოს არჩევნებზე რა უნდა გავაკეთოთ რა ანუ აი ეს ღონისძიებები ვინ რას აკეთებს როდის ვაკეთებთ რა ჩვეულებრივი ტექნიკური ამოცანა თქვენ ალბათ არ ვიცი როგორ გეგმავთ თქვენ მთაწმინდის არჩევნებს მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში წარმოვიდგინეთ ესეთი რაღაცა რომ აი თქვენი აი კმაყოფილი როგორ რა პროცესის მთაწმინდის არჩევნებმა როგორ უნდა ჩაეროს ისე რომ თქვენ იყოთ კმაყოფილი ესე იგი აი ბატონო ვახტა მოდი რა უნდა მოხდეს აი ამ არჩევნებში ამოვწუროთ მაშინ ჩვენი სათქმელი პირველი არის ის რომ ბოლო ჟამით ამდღარია კონკრეტული ნიშნებია არავის არაფერს არ ავალდებულებთ უბრალოდ ვიძახით რომ ეს პროცესი მიმდინარეობს ყველა მივხედოთ ჩვენ ეს ერთი მხარე ჩვენ დავწევთ მაგალითად გირჩის პეიჯზე რომელსაც რაღაც 140,000 ლაიქერი ყავს რომ თქვენ აი რაც მიგაჩნიათ თქვენ ესე მიგაჩნიათ აი თქვენს მისიას ხო უფრო უკეთესად შევასრულებთ ვიდრე თქვა თქვენი აი ჩვენ რომ მაგალითად ვავრცელოთ ეს ინფორმაცია რაც თქვენ გჯერათ აი რაღაც რო თქვათ რომ ბატონ მიხელ სალუაშვილს ჯერა და ამის გამო აი რასაც თქვენ გვეტყვით რის გამოც გჯერათ რომ აი ეს ამბავი მოხდება ეხლა მე ხო არა ვარ ვალდებული მეც ვჯეროდეს მაგრამ მე ხო შემეძლია თქვენი აზრი გავავრცელო სიტყვაზე მაშინ რამე გესაქმებათ ამ არჩევნებზე კიდე ანუ რამე უნდა გააკეთოთ კიდე ამ არჩევნებზე აი ხლა ბატონო ვახტა ეს არის ესე იგი ჯაჭვის სკოლებად დასმული საქართველოს ბიბლიური ისტორია გამსახურდია შევარდნაძე სააკაშვილი ივანიშვილი მარგველაშვილი სურაბიშვილი მე ამ წიგნს თქვენ გაჩუქებთ დიდი მადლობა ნებართვით რომელშიც მითითებულია ბიბლიაში სად წერია და მე როგორ შესრულდა სად წერია როგორ შესრულდა ყოველგვარი ჩვენი მოსაზრების ყოველგვარი ჩვენი ჩამატების ყოველგვარი ჩვენი ანალიზის გარეშე ეხლა აი თქვენს კითხვაზე პასუხად გარდა იმისა რომ ჩვენ ვიძახით რომ ბოლო ჟამია გარდა ამისა მოსახლეობას ვთავაზობთ ხელისუფლებას ვთავაზობთ ისტორიული სამართლიანობის აღდგენის კონკრეტულ მექანიზმს სახელმწიფო მოწყობის კონკრეტულ მექანიზმს რომელიც ჩვენის აზრით საქართველოს გაბრწყინების ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი უნდა იყოს ჩვენი ცნობიერება საქართველოს გაბრწყინებისა ჩვენის აზრით დაკავშირებულია ბოლო ჟამის დადგომის ნიშნები რომ საქართველოში მომხდარ მოვლენებს ეხება და ეს უკვე მიმდინარეობს საქართველოს სულიერი გაწყრების პროცესი რეცეპტიც ისით როგორ უნდა მოვიქცეთ რომ ბოლო ჟამისთვის კარგად მოვემზადოთ? არა მე ხლა უკვე ვთავაზობ არჩევნებში ახლა არჩევნებში მონაწილეობა ბოლო ჟამია მეთქი მარტო ამით ხომ მაშინ ეს თემატიკა არ გამოვა ესე იგი არჩევნებში მონაწილეობის მეორე მხარე არის კონკრეტული პოლიტიკური მოწყობის მექანიზმის შეთავაზება რომელიც ასევე ბიბლიიდან იღებს სათავეს უპირველეს ყოვლისა ჩვენი შემოთავაზების მექანიზმი ეხება არ ვიცი ხა თქვენ ეს რამდენად გაიცანით და სულაც არ არის აუცილებელი რომ ყველა იცნობდეს თუ
თუმცა სასურველია თქვა ამას ქვია ჩვენი საარჩევნო პროგრამა არა მე გულისხმობ რამდენად მოასწარით მე ხა თქვენი პროგრამების მათ შორის რაღაცა ნეიტრალიტეტზე ემაზე ზოგადად პოლიტიკები გაგიცანი მაგრამ აი ეს მექანიზმი 2013 წლიდან მოყოლებული როდესაც ჩვენ საპრეზიდენტო კამპანიაში ჩავებით 2013 წლიდან მოყოლებული ღმერთო მაპატია ხლა ამას რომ ლაპარაკობ მაგრამ ყოველთვის ვიცოდით ჩვენ საბოლოო შედეგი ამიტომ საიდან იცოდით იმიტომ რომ წერია იქ რომ ეს თქვენის წერია შეხედავენ და ვერ დაინახავენ მოისმენენ და ვერ გაიგებენ და აი ეს პროცესი ასეა ბუნებრივია აქ წერია იმაზეც ვინც ამას აკეთებს რაღაც თვითრწმენის ელემენტები ყველა ადამიანს ანუ თქვენ იდეაში ბიბლიური პერსონაჟი ხართ თქვენი წარმოდგენით ესე იგი აი თუ მაკუთხით მიუდგებით და ვიტყვით რომ ბიბლიაში აღწერილია ბოლო ჟამში მოსახდენი მოვლენები ბიბლიური პერსონაჟები ვართ ყველა ვინც ცხოვრობთ აქ ოღონდ ზოგი არის გამორჩეული ლიდერი პრეზიდენტია ზოგი ჭიჭოლ თქვენ ხართ ის წინასწარმეტყველი რომელიც ამ პროცესს წინასწარმეტყველებს და არა მე არა ვარ წინასწარმეტყველება უკვე დაწერილია ჩვენი ფუნქცია არის ტოლობის ნიშნის დადება აქ წერია ეს მოხდა აქ წერია ეს მოხდა მე მეც არაფერს არ ვითხო მე რას ვლაპარაკობ 2013 წლიდან მოყოლებული 2018 წლის ჩათვლით ეს არ არის ასე ვთქვათ დაბალული ინფორმაცია ჩვენი პარტიის ელექტრონულ გვერდზე ძდებს რომელსაც ქვია უფალი წერტილიჯი და იქ ჩვენ გვიდეს ინფორმაცია თითქმის ყველა არჩევნები ნულოვანი დეკლარაციით დაიწყეს და დავამთავრეთ ეს ნიშნავს არანაირი ხარჯი ჩვენ არ გაგვიწევია არანაირი პლაკატები მე არ დამივესტი არანაირი შეხვედრები ჩვენ არ გაგვიმართია ანუ რაშიკა მაშინ ხო თქვენ გამოიყენეთ ეს წეღარადაც ვისაუბრეთ რომ თქვენი ეს იდეა გაგევრცელებინათ და იდეის გავრცელება ფულით ხო უფრო ეფექტური ანუ რესურსები აი ხა მაგალითად წარმოვიდგინეთ რომ იდეის გავრცელება და პოლიტიკური პროცესებში ჩაბმის შედეგის მოლოდინი ერთ და იგივე არ არის იდეის გავრცელება იმ ტრიბუნის გამოყენებისთვის სჭირდება მაგრამ მე ვიცი რომ პოლიტიკური შედეგი სააკაშვილის მიერ მარგველაშვილის ფენომენი უნდა გამოჩენილიყო და ამიტომ მე რატომ ასე ვთქვათ მეფიქრა იმაზე რომ აი იცი რა იქნებ შევცვალო და მე გავიმარჯვო თქვენ თუ იცოდით რომ მარგველაშვილი უნდა გამოჩენილიყო თქვენ რატომ მიიღეთ მაგ არჩევნებში მონაწილეობა ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა ამის სათქმელად და მეორე სათქმელად რომ მარგველაშვილის თავისი დანიშნულება აქვს უარყოფითი დანიშნულება აქვს ანუ უბრალოდ ასე კომენტირება ანუ კომენტატორი იყავით მიმდინარე პროცესების მაშინაც ხო 11 მაისს დაასახელეს 2013 წელს ქართულ ოცნებამ მარგველაშვილი 15 მაისს ჩვენ მივწერეთ ბიძინა ივანიშვილის და ქართულ ოცნებას რომ არ შეიძლება ამის დასახელება და მე შემოგიტრიალდება თუ არ შემოგიტრიალდება არჩევნების ბოლო დღეს კავკასიის ეთერში აქ უბარდეასთან ერთად თქვით რომ ეს ხალხი მალე ამას დაუპირისპირდა მოკლედ რაღაცა ეხლა წინასწარმეტყველა ჩვენი ფუნქცია არ არის მაგრამ მე ვლაპარაკობ იმას რომ ჩვენი არჩევნებში მონაწილეობის მიზანი არის შევთავაზოთ მოსახლეობას კონკრეტული მექანიზმი აი ეს მონანიება და ეს მექანიზმი არის პირველი ეხლა მე უბრალოდ ჩამოვთვლი და პირველი უნდა მოხდეს დეკემბრიანის მოვლენების შეფასება პოლიტიკურ სამართლებრივი ანუ კაცმა უნდა მოინანიოს რაღაცა არ გვემართება ხელი მე ვიზახი ეკლესიური ცნობიერებიდან შემდეგ შენ გაიაზრებ ამ შენ შეცდომას მოინანიებ და მე გემართება ასევეა სახელმწიფოც დღეს სახელმწიფო დგას 92 წლის 2 იანვრის სამხედრო საბჭოს სამართალმემკვიდრეობის მაგაზე იძახი მაგ გადატრიალების მონანიება ვინ უნდა მოინანიოს მონანიება კი არის ეს არის პოლიტიკურ სამართლებრივი შეფასება რომელიც 21 წლიდან მოყოლებული არა 21 წლიდან მოყოლებული 90 წელს როდესაც მიიღო უმაღლესმა ორგანომ მაშინ საქართველოს ССР უმაღლესმა საბჭომ ოკუპაციის შესახებ კანონი არავინ არ იყო ცოცხალი იქ აქ არის ლაპარაკი სამართლებრივი დოკუმენტის მიღებაზე რომ ის რაც მოხდა ეს იყო დანაშაული ანტიკონსტიტუციური საქმიანობა რომელმაც შედეგად გამოიღო ეს პირველი მეორე ნაბიჯი უკანონოდ მოსული შევარდნაძის რეჟიმი და ასევე მისი სამართალმემკვიდრე სააკაშვილის რეჟიმი ჩვენი ცნობიერებით ეს არის დანაშაულებრივი რეჟიმი ბიბლიაზე აი ნახეთ რა უნდა გაკეთოს არ მოგვეწონა ის მოვლენები არც მე მომწონს რომ კანონიერი პრეზიდენტი მაშინ ჩამოაგდეს და კი ბატონო აგერ ნუცა აგერ რაღაც ახალგაზრდა ადამიანები არიან რომლებმაც ეს პროცესები მართალი გითხრათ თქვენ როგორც აგაქვთ განცდილი ეს საერთოდ არ განუცდით მას მერე დაიბადნენ ხო ისტორიული სამართლიანობის აღდგენა თაობებს არ უკავშირდება არა თაობებთან არ არის კავშირი აუხსნათ ხალხო აი თქვენთვის ეს არის ამიტომ მნიშვნელოვანი და კითხვა მაქვს რა
ანუ აი ეს პერიოდი თქვათ რომელშიც თითქმის თანხმდებით შეფასებებში რომ ის არასწორი მოვლენა იყო მე ძალიან ბევრი პრობლემა იყო კი ბატონო შევაფასოთ შეფასებები და სახელის დარქმევა მოვლენებისთვის მიუკერძოებლად შეფასებას მე ჩემი აზრით საზოგადოებისთვის ნებისმიერ სფეროში კარგია ანუ მიუხედავად იმისა ამას ბიბლიური საფუძველი ექნება თუ უბრალოდ საღი აზრი გვაინტერესებს და ხო კრიტიკული აზროვნების ჩართვა საჭირო ანუ ეს რომ წარმოვიდგინოთ კი ბატონო თქვათ ეგეთ შევაფასეთ მე აი მოვედით აი სადღაცამდე ხო უნდა მივიდეთ ესე იგი სახელმწიფო წყობილების თუ შევხედავთ თქვათ სახლის პრინციპიდან თუ საფუძველი მორყეული აქვს და კედლები დანგრეული იქ მე ხშირად ვსვახონ იქ დადგა იმის თქმას მაგიდას აქ დავდგავ იქ დავდგავ წვიმა ჩამოვა ქარი დაუბეროს და იმაგიდას ამოსავალი წერტილი აი კანონიერება საიდან დაირღვა რომ სადამდე უნდა აღვადგინოთ ანუ სადამდე უნდა კანონიერების აღდგენა ისტორიული სამართლიანობა ხო აი შეფასებ ესე იგი ისტორიული სამართლიანობის აღდგენა ნიშნავს გარკვეული იურიდიული მექანიზმი, მაგრამ ამ შემთხვევაში არ ვეხები, რადგან დრო არ გვაქვს, ამ შემთხვევაში ამ მიმართულებით არ გვინდა. ესე იგი, შეფასებითი საკითხი, როგორც შეფასდა 70 წლიანი პერიოდი, ისევე უნდა შეფასდა, რომ ეს იყო დადაშაულებრივი, ხო. არა შეფასებული არც 70-იანი პერიოდი. ჩვენურად ჯეჯერობით ჩვენურად მოძრაობს ეს საზოგადოება საბჭოთა მენტალიტეტით და არა მარტო საბჭოთა მენტალიტეტით, საერთოდ გაუგებარი რაღაცა მიმით. შესაბამისად ეს მაგალითად აი კომუნიზმი რომ მართლა გაგვესამართლებინა, აი რასაც გასამართლება იმას ციხეში არ დაგვეჭირავინმე. უბრალოდ გვემიჯელა რომ ამ დროს ადამიანებს როცა ასე ეგზეოდნენ, იყო არასამართლიანი. აი თქვენ ხო იცით, აი როგორც თქვენ გაქვთ სიტუაცია თქვენთვის მნიშვნელოვანი თემა ეს ID ბარათები, ხო, როგორც ნიშანი. ჩემთვის მაგალითად მეც გაჭედილი მაქვს. შეიძლება მე ცოტა სხვანაირად ამაკ გაჭედილი და თქვენ ცოტა სხვანაირად, მაგრამ მეც ანალოგიურ პოზაში ვარ. მე მგონია რომ მაგალითად ადამიანებს, რომლებსაც აი ხა მთელი საზოგადოება ერჩის, უდანაშაულო ადამიანებს, ციხეში რო გვისხეთ, ათასობით უდანაშაულო ადამიანი ჩემი აზრით გვიზის ციხეში. მაგალითად ნარკომომხმარებლები, სიტყვაზე ვიძახი და ეს ამბავი, ჩვეულებრივ თავისუფლების ვერ გაგების ამბავია და ადამიანების, როგორ გითხრა, სხვადასხვა დონის, სხვადასხვა დონის ადამიანებად დაყოფის ამბავია, ხო? რომ ვიღაც ადამიანი, რომელიც ასეთი ნიშნით გამოირჩევა, ის თლანორმალური, თლაჩვეულებრივი ადამიანი კი არა, რაღაცა ქვედა რასის ადამიანია. მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არავის არაფერი არ დაუშავებია მთელი ცხოვრება და ესეთი უამრავი აგერ შემთხვევა, აგერ ხო 61-ში ვარო თქვენ ბრძანეთ და ვიღაცა 62 წელს თუ რაღაცა აგერ დავდივართ მაშინ კახეთში ადამიანს იჭერენ ციხეში კაცისთვის რომელიც არავისთვის არაფერი არ დაუშავებია ეს ყველაფერი არის ჩემი აზრით საბჭოთა კავშირი და სიგიჟე მოგით ჩვეულებრივი მე ისიც მაინტერესებს რომ ადამიანი რომელიც აი ამდენ რაღაცებს ფიქრობს მათ შორის უფალი ჯიზე ვიყავ შესული თქვენ საიტზე და რაღაცები დავათვალიერე და ნუ აი საპატრიარქოსთან მიმართებაში თქვენი ზოგადად აი პოზიცია ნუ როგორ აი თქვენ რო უყურებთ თელ აი ბიბლიურ ნიშნებს საბჭოთა კავშირის დანგრევის ხო დანგრევის როგორც აი ბოროტების იმპერიის და სიბოროტის მოკლედ და აი იმის მერეც კი აგძელებთ ამაზე დაკვირვებას ხო ასეა აი რანაირად წარმოგიდგენიათ რომ აი დღევანდელი საპატრიარქო აი რან ის ხო იგივე საბჭოთა კავშირის მემკვიდრეობაა ჩვენთვის ხო აი რანაირი საზოგადოება ვართ ესეთი რატო ის არ მსჯელობს თუ თქვენ მართალი ბრძანდებით თქვათ მაგნაწილში არა და თქვენ არასოდეს არ აკრიტიკებთ არც საპატრიარქოს პოზიციას თუ ამ თვალსაზრისით არც კითხვა ну იდეაში მე უბრალოდ არ გამიგონიათ რომ შეიძლება აკრიტიკებთ მაპატიეთ უბრალოდ რასაც მოვასწრებთ ვერ შეფასებთ რანაირად თავსდება აი ჩემი აზრით აი თქვენი ეს მიუხედავად ესეთი დარწმუნებისა მათ შიგნითაც გაქვთ ცოტა შეუსავსებლობები რაღაცებში არ მე არ მესმის და იქნება ხო ერთ შეხვედით შეიძლება ჩანდეს ამდაგვარად ესე იგი მე სულ ერთ ფრაზას ვიტყვი მანამდე სანამ აკითხვას დავისვებ ჩვენი პოლიტიკური ნაწილი რომელიც 22 კონკრეტული ასე ვთქვათ პირობითად რო ვთქვათ საკანონმდებლო ინიციატივისგან ესე იგი შედგება რომელიც მომავალში ვთქვათ საპარლამენტო ტრიბუნის და სტატუსის მოპოვის შემთხვევაში იქნება თითოეულ ამ ნაწილზე აი თქვენ აქ ნახავთ და ვისაც აინტერესებს ნახავთ თითოეულ ამ ნაწილზე ამ ხნის მანძილზე 50 საკანონმდებლო წინადადება გვაქვს შეტანილი და ყველგან გვიწერია რომ რიცხვში შევიტანეთ და ესე იგი როგორ თქვა უარე აი მაგალითად ამ წელს შევიტანეთ ესე იგი 2014 წლის 22 დეკემბერს ასე შემდეგ და პარლამენტმა არა მაგაში არ არის ეგ არის ბიბლიური ნაწილი ეს არის პოლიტიკური ნაწილი ის ჩამონათვალი და მათ შორის ამასაც თქვენ
თქვენის ნებართვით ესე იგი მოგართმევთ, ეს თუ არის ბოლო ჟამზე, ეს არის პოლიტიკური ნაწილი, რომელშიც ჩამოთვლილია და კონკრეტულად მითითებულია რა უნდა გაკეთდეს. ამ კონკრეტიკიდან ერთ-ერთი არის დღეს მოქმედი 2011 წელს თორთლაძის ინიციატივით მოხდა მაშინ ამ კანონის მიღება, ესე იგი ნაციონალური მოძრაობის დროს, ესე იგი კანონი თავისუფლების ქარტიის შესახებ, რომელი კანონის თითქმის ყველა პოსტსაბჭოთა ესაკია პოსტსოციალისტურმა ქვეყნებმა მიიღეს თავის დროზე სხვა ესე იმითი და არა ეს არის ესე იგი თავისუფლების ქარტია არის კანონი 2011 წლიდან მოქმედებს საქართველოში, რომელშიც აი თქვენ რო თქვით საბჭოთა კავშირისთან დაკავშირებით პოზიცია სახელმწიფოსი დაფიქსირებულია და მათთვის გარკვეული შეზღუდვებია დაწესებული, რომელიც სამწო არა ამას არ ვეხები ახლა აზრიანია უაზრო მე ვლაპარაკობ რომ ასე ვთქვათ რეჟიმთან მიმართებაში არ არის იმასთან რადგან მე და თქვენ საუბრობთ არა მე სხვა რამეს ვიძახი რეჟიმთან მიმართებაში პოზიცია საბჭოთა რეჟიმთან მიმართებაში აფიქსირებს დღეს სამართლებრივ სივრცეში მოქმედი ერთადერთი კანონი თუ არ ჩავთვლით 90 წელს მიღებულ კანონს ოკუპაციისა და ანექსიის შესახებ. ასევე სხვა კანონები ირიბი თუ პირდაპირ. ჩვენი შემოთავაზებით შევარდნაძისა და სააკაშვილის, ესე იგი, ბიბლია შევარდნაძისა და სააკაშვილის რეჟიმს აფასებს უარყოფითად. და ბოდიშაი არ შემიძლია არკეთო არ დაგავიწყდეთ ამას რა დამოვიწყოს. რამედეს ბიბლია როგორც ახლა შევარდნაძე და სააკაშვილის, ანუ მაგალითად თქვენაირი ადამიანები რო გამოჩნდეთ ისლანდიაში. აი ისლანდიაში მიმდინარე პოლიტიკური მოვლენებზე დაკვირვებითაც აქვს იმ ადამიანს შანსი, რომ რასაც თქვენ აქ ხოდებით იმას მიხდეს ის იმაში ისლანდიაში. საქმეც მაგაშია, საქართველოს სულიერი მისია განსხვავდება მსოფლიოში არსებულ ყველა ერის ყველა ერს აქვს თავის ფუნქცია, მისია დანიშნული. იმითი რომ ჩვენი ვალი და იმიტომ შემოგვინახა ღმერთმა ამ სამოსთან, ესე იგი ოსმალეთი, ესე იგი ისა და რუსეთი და შემდეგ რა იყო, ჩვენი მისიის შესრულებისთვის შემოგვინახა, რომ ქართველი ერის მისია ამ ნიშნების და ამ შემთხვევაში ჩვენ ახლა თუ ხმაღალ ნათქვამი არ იქნება ამ მისიის ერთ-ერთი შემსრულებლები ვართ. ამ შემთხვევაში მე როგორც ამაზე მოლაპარაკე თქვენ და თქვენი ტელევიზიის ესმისა, როგორც ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი ამ პოზიციის, ასე ვთქვათ, საჯაროდ გაჟღერებისათვის. ერთ-ერთი შემადგენელი ისლანდია, რუსეთი, თურქეთი, სპარსეთი კი არა, აქ არის ლაპარაკი საქართველოა ერთადერთი ამ მისიის მატარებელი. ამიტომ სხვა ვერაფრით ვერ იქნება. ამიტომ თუ თქვენ კითხვაზე უპასუხეთ ეს არის მხოლოდ ჩვენი მისია. ანუ მონოპოლია გვაქვს. იმიტომ რომ ეს მოვლენები აღწერილი, ამას ისლანდიელი როგორ აღწერს? წარმოუდგენელია. და აი ამას ლაპარაკობდი. ესე იგი, თავისუფლების ქარტია მოქმედებს და ჩვენი შემოთავაზება, მაგალითად შევარდნაძის რეჟიმის ბიბლია არქმევს ანტიქრისტეს არსის მატარებელს და სააკაშვილი მოხსენიებულია როგორც ეს რა ქვია, სრულ წინასწარმეტყველის არსის მატარებელი. ორივე არ უარყოფითი პერსონაჟი. ამ შემთხვევაში ჩვენი შემოთავაზება თავისუფლების ქარტიაში და ეს კონკრეტული აი მაგ 2016 წლის 1 მარტს იყო, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი შეთავაზება, მერე 2018 წლის 5 თებერვალს კიდევ განმეორებით შევთავაზეთ და აქ ვიწერია რამდენი 5 სხვადასხვა ვარიანტით შევთავაზეთ, რომ კანონი, რომელიც დღეს მოქმედებს დაფიქსირებული იყო დანაშაულებრივი რეჟიმის ცნება და რა შეზღუდვებიც არის აქ კომუნისტურ რეჟიმზე და იმაზე მცირეოდენი ცვლილების სახით შეხებოდა ყველა ნაციონალური მოძრაობა უნდა გაჯანსაღდეს. რა გაგების გულისხმობ ახლა მე. ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკური ელიტის პასუხისმგებლობა უნდა გამოიყოს ნაციონალური მოძრაობის რიგითი წევრების პასუხისმგებლობისაგან. ამიტომ ჩვენ ვიძახით ის რეჟიმის წარმომადგენლები, პოლიტიკური ელიტა, რომელიც ქმნიდა ამინს, მათ უნდა აიღონ როგორც სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა, რაც გამოიხატება კონკრეტულ დანაშაულს, მაგრამ არსებობს მორალური არა ვინ ჩასდება ციხეში ეს განსაზღვროს კანონმა, მაგრამ არსებობს მორალური პასუხისმგებლობა, კაცო. მაგალითად, აი ამ ქარტიაში ჩვენ გვიწერია თქვათ იგივე რა შეზღუდვები აქვს. ესე იგი სხვადასხვა ვარიაციებით მოსამართლეებს არ იცის ჩვენ მამაყურებელმა და ამიტომ ძალიან გაუჭირდება თქვენ რა გიწერიათ. ეს არის საქართველოს ქარტია თავისუფლების კანონი, რომელშიც ჩვენ ვთხოვდით მოქმედ კანონში შესატანი ცვლილებები აქვს, რომელიც ითვალისწინებს, რომ რეჟიმი, რომელიც მოქმედებდა მასში
მაშინ მათ პოლიტიკურ ელიტას ესენი იქნებიან მინისტრები ministris მოადგილე ესე გამგებლები საკრებულო არა თქვენზე კი არ ვიზახი მე ვიზახი ზოგადად რომლებიც თავიანთი თუნდაც სიჩუმით თანხმობას და ესე უწყობდნენ ხელს ამაში და ესე იგი რა არის მითითება ჩვენი შემოთავაზება ორი საარჩევნო არა მე დროში არა ხო თუ ნუჩქარო თავარია მაშინ არ ვიჩქარებ ესე იგი ჩვენი შემოთავაზება ამ კანონის შეტანილი ცვლილების თანახმად იმ კატეგორია რაოდენობა ადამიანების თქვა ვისაც ეკავათ ეს თანამდებობები ეს უნდა იყოს პოლიტიკური ელიტა მათ ორი საარჩევნო ვადით უნდა აეგზალოთ საარჩევნებში მონაწილეობის უფლება როგორც კანდიდატი. მე გამომისყიდია ეგ. ხო, მათ უნდა შეეზღუდოთ საჯარო სამსახურში მოქმედების გარკვეული ვადა. და ეს მიცემს საშუალებას ნაციონალურმა მოძრაობამ ერთის მხრივ დააფიქსიროს, რომ ის იღებს პასუხისმგებლობას იმ რეჟიმზე და როგორც კანონი მას ავალდებული ეს იყო დანაშაულები და მიცემს ახალი სახეების წარმოჩენის შესაძლებლობას თვითონ ნაციონალური მოძრაობის შიგნიდან მომდინარე იქ მიმდინარე დუღილს უშლის ხელს ის ელიტა ან თქვენ გული შეგტკივათ იდეაში ნაციონალურ მოძრაობაზე მე კი არ შემტკივა მე ვიცახი ადამიანებს იურიდიულად როგორ უნდა მოხდეს ამის გამოსწორება რეჟიმის შეფასება ეს სულაც არ გულისხმობს მე რომ ასე ვთქვათ ვისაც კონკრეტული სამართლებელი სისხლის სამართლის დანაშაულია კონკრეტულად აგოს პასუხი პიჟაკზე იქნება ეს თუ ბიუჯეტის გაფლანგვა იქნება თუ რაღაცა იქნება ეს სხვა თემა მაგრამ მორალური პასუხისმგებლობაც უნდა აიღოს იმ ვიღაცამ რომელიც იმ ღილაკს აჭერდა არ ეწინააღმდეგებოდა რაღაცაში მონაწილეობდა და ეს უნდა რაღაცაში გამოისახოს დღეს ერთ-ერთი წარმომადგენელი იძახის ეს არის ჩავარდნა თუ ჩავარდნა პასუხი აგე კი ბატონო ჩვენ ვაგეთ პასუხი არჩევნებში წავაგეთ არჩევნებში წაგება არ არის პასუხისმგებლობა არჩევნებში წაგება ეს არის კონკრეტული ასე ვთქვათ საქმიანობაზე მოსახლეობის პოზიციის დაფიქსირება მაგრამ შენი პასუხისმგებლობა კანონმდებლობით უნდა იყოს ის რომ როცა ეს რაოდენობები გაქვს შენც მორალურად უნდა გძნობდი ამაზე და შენი უფლებები უნდა რაღაცნაირად და ეს მიცემ შესაძლებლობას სხვა პიროვნებებს რომლებიც წარმოჩინდებიან მაგალითად თქვათ ერთ-ერთ თქვენს იმაზე გვერდზე მივარჩი ესა გირჩზე ხო არაფერი წერიაო გელა ასე თქვი ო ეგ კითხვა უნდა დამესვა ახლა ხო უნდა დაგესვათ ხო აი ახლა აი სააკაშვილის მომხრე გუნდი აი ახლა მოგიყვებით მე თქვენ ისტორიას რომელიც თქვენ ციცით თქვენი ორგანიზაცია აპრილის თვეში 2016 წლის აპრილის თვეში ესე გარკვეული პოზიციებზე მდგომით გაემიჯნა არა ესე გირჩის დაარსება მოხდა 2016 წლის აპრილში და მაისში დარეგისტრირდით ხო ესე იყო აპრილში და 2016 არა 15 იყო არ ვიცი რა პროცესი არის თქვენ რაც იცით მე სინამდვილეში მე არაფერი არ ვიცი ესე იგი გირჩის არ აქვს ჩემთვის მნიშვნელობა 2015 წლის ბოლოს დაწყებულმა პროცესებმა 2016 წლის აპრილის თვეში და მე მაისის თვეში მოხდა თქვენი დარეგისტრირება მე როგორც იმიტომ რომ ფორმალურად მასე იმიტომ რომ მე ეს დაწერილი მაქვს და აი კიდენ მახსოვს თორე ესე თქვენ ჩემზე უკეთ უნდა გახსოვდეთ არა მე თქვენ 2016 წლის საპარლამენტო არჩევნებისათვის მზადებამ გამოიწვია გიორგი ვაშაძის ორგანიზაციის გამოყოფა ასევე ნაციონალური მოძრაობიდან და 2016 წლის არჩევნების შედეგების შემდეგ ესე იგი აი ეს ევროპული საქართველო და იმის გაგაყოფა მოხდა 2016-2017 წლის გასაყარზე მასადამე ერთიანი გუნდი ნაციონალური მოძრაობის დაიყო 4 ნაწილად ეგეც ბიბლიაში ახლა და ბიბლიაში წერია რომ ის 4 ნაწილად დაიყოფა ის აქვია მასთან ერთად 4 პირობით ჯგუფს გამოყოფს და ეს პირობითი ჯგუფი ჩვენ თვალწინ აცხადებული რეალობაა ასე რომ ბატონი ზურაბ რა დაემართება და ამ შემთხვევაში ჩვენი ამბავი წინასწარმეტყველება არ არის თუმცა იქ წერია რაც დაემართება არ გვეტყვი რამე ცუდი დაემართება და არ გვეუბნებით გუნდერგებით ხო ცუდი კარგი არ არის უბრალოდ პროცესი რომელიც მოსახდენია გაინტერესებს რა ეხლა რა წინასწარმეტყველება ეს შედეგებიც ვიცი როგორ არა წერიაო და მითხარით რა არა გითხარით და აი ეს პროცესი არა არ მოსულა გითხარით რა დაემართება იმ 4 ხელს მე არ ვიცი ეს ბიბლია მიცის უბრალოდ მე ვიცი საწერია წაიგითხეთ რა ხო და არა უბრალოდ ისა მივიყვანო ჯერ ეს ფრაზა ბოლომდე მასადამე მოვლენა რომელიც აქ მოხდა აი ამ თვალსაზრისით ასეა დაფიქსირებული რომ დაყოფილი მოცემულია რა ელის აი ამ გუნდს ამ სრულწინასწარმეტყველის ერთია არა ამ შემთხვევაში 4-ად დაყოფა რომელიც აი ამას ვლაპარაკობ
ამ ოთხეულზე რა ელის ეს სხვა თემაა, რომელიც ჩვენი დღევანდელი საუბრიდან გადის. მაგრამ თავისუფლების ქარტია ეს არის მეთქი შეზღუდვების გარკვეული რაოდენობა, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას თავისი ყველა განაყარით ჩვენც გინდათ უპირველეს ყოვლისა განთავისუფლებს პასუხისმგებლობისგან 9 წელი და ესენიც უტიფრად იძახიან. აი მორალურად გვაკისრებთ რამე პასუხისმგებლობას, აი მაგათ გირჩის ჯგუფს ადამიანებს, აი რაიმე პასუხისმგებლობას მორალურს თუნდაც ან არა მორალური პასუხისმგებლობა თუ ამ კანონით განსაზღვრულ ჩამონათვლის თანამდებობა ეკავა ადამიანს, მას შეეხება ეს კანონი იმ პირობითად ლაპარაკობ, რომელიც მას შეზღუდავს მხოლოდ საჯარო სამსახურის საქმიანობისაგან. თქვენ თუ ჩდებით ამ ჩამონათვალში, ჩამონათვალი არ ვიცი როგორ. არა, მე გეტყვით ვინც ვიყავით. არა, მე ვიცი ვინც იყავით, თქვენ იყავით ministris მოადგილე შრომის თავდაცვის რაღაცა წელს და ანუ 2006 წლებში 2007-ში განთავისუფლად მოაიძებნა. ხო, ეს სხვა მემუქრება მაგ კანონის მიხედვით. არა, ამ კანონის მიხედვით თუ ის ჩამონათვალი თქვენ შეგეხებათ ამ შემთხვევაში თქვათ ministris პირველ მოადგილეს ეხება, ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ საჯარო სამსახურის საქმიანობის შეზღუდვა მორალური პასუხისმგებლობიდან შედეგი ეს იქნება. რა დავაშავე? კი არ დააშავეთ. თქვენი მორალური პასუხისმგებლობა რა არის? კაი რაღაცებს ვაკეთებდი ჩემი ჭკუით. არა, თქვენ ვიღაცა დამემტკიცოს ჯერო ცუდ რამებს ვაკეთებდი და მე ვაგებ მორალურად პასუხს რამეზე. არა? არა, თქვენი გადმოსახედიდან ეხლა ეს პოზიცია გალაპარაკებთ. არა, რა პოზიცია? და მე თქვენ პოზიცია რო გავიზიარო, თქვენი პოზიცია რო გადმოვიხედოთ, მოდი ასე ვთქვათ. რაღაც პროცესები, რომელიც ირგვლივ მიმდინარეობს. და ხარ ერთიან გუნდში, რაღაც მონაკვეთში, თუნდაც პასუხისმგებლობა ამ გუნდთან დამოკიდებულებით არ იწყება იმის მერე, როდესაც შენ მას გაემიჯნები და მე იტყვი რომ ისა ჩავარდნა მქონდა. თქვენზე არ ვიძახი, ზოგადად ვლაპარაკობ. ყველა ათვლას იწყებს აქ მორალური პასუხისმგებლობის კატეგორია ყოველგვარი კონკრეტიზაციის გარეშე კანონი იძახის ამას. არა, ბიბლიაში სადმე წერია რომ კანონში უნდა ეწეროსო? აი ბიბლიაში სადმე წერია ეგეთი რამე რომ კანონში რამე უნდა ეწეროსო? ბიბლიაში იცით რა წერია? რომ უკეთესია მათ თავიანთი საქმიანობისთვის აქ აგონ პასუხი, ვიდრე იქ მოუწიოთ შემდეგ ლაპარაკი. ამიტომ აი ამ პრინციპიდან გამომდინარე ჩვენ თავაზობთ, რომ მორალური პასუხისმგებლობის აღების ასე ვთქვათ, შინაგანი მზაობა უნდა კონდეს ადამიანს. ყველას არ შეუძლია ეს. ვინც თავის-თავში იპოვის ძალას, აქ არის ლაპარაკი, რომ საჯარო სამსახურის შეზღუდვა, თუმცა სხვა შეზღუდვებიც აქვს სხვადასხვა ქვეყნებში მოქმედ კანონს, მაგრამ ამ შემთხვევაში ლაპარაკია და არჩევნებში მონაწილეობის როგორც დეპუტატად არჩევით თანამდებობაზე მოკლედ ესე იგი შეთავაზება ეს ეზღუდება თანაც გარკვეული ვადით. ამის მერე თავისუფალი ხართ. მანამდე შეუძლია თქვა არასამთავრობო დაარსონ, რაც უნდა გააკეთონ, როგორც პოლიტიკაში საქმიანობის არჩევნების ფორმით აკრძალვაზია ლაპარაკი. თორე ისე იყავით პოლიტიკაში რაცნეთის. ალბათ ბოლოს მაგრამ ბოლოზე კი ბატონო ბოლო იყოს, მაგრამ მე ვიძახი ჩვენი საარჩევნო პროგრამა სწორედ ეს ჩამონათვალი. ჩვენი საზრით ლაპარაკია აუცილებლად იმაზე, როგორ უნდა მოგვარდეს ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის უსისროლ. ხო და მე ეგამაკ ეხლა თქვენთან მართლა თქვენი ბოლო კითხვა, როგორც მთაწმინდის მაჟორიტარობის კანდიდატთან. აი ეხლა თქვენ მომიყევით ძალიან ფილოსოფიური ანუ ისტორია, რანაირად მოხდით ამ აზრამდე, რას აკეთებთ, როგორ უყურებთ სამყაროს, როგორ უყურებთ თქვენს მომავალ ცხოვრებას და ასე შემდეგ. აი ეს კონკრეტული მთაწმინდის მაჟორიტარული კამპანია როგორ უნდა ჩაატაროთ და რა მოლოდინი გაქვთ რეალურად? აი მოკლედ მთაწმინდის არჩევნები არის იმ დატვირთვის მატარებელი, რასაც ქვია 28 წელი სრულდება. ეს რამე ნიშანია ბიბლიური? 28 ეს არის 21 ასონიშანი არის ჩინი ქართულ ანბანში, რაც ნიშნავს გამოჩინებას. გუშინ ბატონმა ჰერმანმა აღნიშნა კაბალაო და შავი თუ თეთრიო. ესე იგი კაბალა არ არის საშიში სიტყვა, ეს არის ელემენტარულად ციფრების არა ებრაული რა. რელიგიური, ხო, ეს არის ნუმერაცია, ყველა ასოს თავის ნუმერაცია აქვს, მათი ჯამი გარკვეულ შემთხვევაში, გარკვეულ ახსნას ორიენტაციას. რა ხდება მაგასთან? არა, მე სხვა რამეს ვიძახ. 28 ეს არის გამოჩინების, ესე იგი, ჩინი არის 40 ნიშნიან ქართულ ანბანში. 28 რა რიცხვია საერთოდ, რა ციფრზე არის საუბარი? 28 რა ტობახსენეთ ვერ გავიგე. ქართულ ანბანი არის დღეს რაც არის, თქვათ, ვიცით, მაგრამ გარკვეული ასოები ხო ამოღებული.
მთლიანობაში 40 ნიშნიანი ანბანისგან შემდგარი ლექსიკონი არის სრულხასაბას ქართული ლექსიკონი, როდესაც ჩვენ იქ არის 40 ასოზე აგებული სიტყვების ჩამონათვალი. ამ 40 ნიშნიან ანბანში ჩ-ასო ჩინი არის 22-ვე რიგითი ნომერი. ჩინი ნიშნავს გამოჩინების ესა ეზოთერიკაში რაღაცა დაფარულის რაღაცის ხო გამოჩინება 28 რატო არის 28 რასთან უკავშირდება წლევანდელი 91 წლის პროცესებიდან მომდინარე დღევანდელი 9 აპრილი არის 22 წელი ხო 9 აპრილი დღევანდელი დღეს არის 22 წელი დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან და დეკემბერ-იანვრის მოვლენებიდან ასევე 22 წელია 91-92 წლის პროცესებიდან და გამოჩინა ესე იგი ეს ჩვენის გაგებით მიანიშნებს რა გარკვეული წრედის შეკვრას ის რაც 28 წლის წინათ დაიწყო 22 წლის ბოლო მოკლედ რაღაც პროცესების იმაშება ჩვენ საარჩევნო ნომერიც გარკვეული მიზეზების გამო 22-ია უკვე გაქვს ნომერი არა ეს ნომერი არის არჩევნებში მონაწილეობის 2016 წლიდან მოყოლებული მე 2017-ში 18-ში ვისაც შეუძლია დაიტოვოს ძველი ნომერი მთაწმინდის არჩევნები არის სწორედ ამ სულიერი დატვირთვის მატარებელი რომელმაც წრედი უნდა შეკრას მთაწმინდის მოსახლეობისთვის ჩვენი შემოთავაზება არის რომ პოლიტიკურ სამართლებრივი მოწყობის ის მექანიზმი რომელიც ისტორიული სამართლიანობის აღდგენით ტერიტორიული მთლიანობის აღდგენით და გარკვეული იმ საქმიანობის რომელიც 22 პუნქტს ახლა მე არ ჩამოვთვლი რომელიც არის მოცემული ესე იგი როგორ უნდა მოხერხდეს თუ ქვეყნის მოსახლეობა მე ყოველთვის უსვავ ხაზს და რაღაცნაირად სხვანაირად ესმით ხოლმე ეს მე ამ ჭირდება მომრჩეველთა ხმები აი ხა თქვენ როგორ უნდა ჩაატაროთ მესმის რა არჩევთ თქვენ ხო მოძღვარი ხართ ფაქტიურად და რაღაცას ხადაგებთ არა მე გულისხმობ რომ ჩვენი არჩევა ამ შემთხვევაში ჩემი არჩევა საბარო არჩევთ თქვენ მაგივრად მოსულა თქვენ რო აი მაგალითად ჩვენ რო დაგეხმაროთ იდეის გავრცელებაში და თქვენ რო მოუწოდოთ ხალხს რომ საბო აირჩიოთ შეიძლება ხო მაგრამ როგორც ბიბლიაში წერია მე ხო იმას ვერ შევსი მე ეს შედეგები როგორ დამთავრდება არა მე სხვა რამეს ვიზახე მე გულისხმობ იმას რომ ამ პოზიციის მატარებლობის აი რასაც თქვენი ძახით ტრიბუნის და იმის მოსურნე უნდა იყოთ თქვენ ამომრჩევლები ამ შემთხვევაში რომელიც უკვე გადმოეწერეთ თურმე მთაწმინდის იმას მე რო გითხრათ სიმართლე ამაში იურიდიულ კაზუსს ვერაფერს ვერ ხვდა ყველა შეუულია საცა უნდა გადაებით უმეტეს ჩვენთან არ არის ჩაწერის ინსტიტუტი და ხო აი ეს იდეა თქვენ გამოიყენეთ თუმცა კონკრეტული მიზნის მისაღწევად ეს რამდენად შედეგზე ორიენტირებული იქნება ეს არავინ არ იცის მათ შორის ხო ნუ მოკლედ აი ეს პროცესია მაგრამ მე გულისხმობ რომ აი როგორც მთაწმინდის ამომრჩეველს მე არც მე ყოველთვის ვიძახი რომ მე არ მყავს კონკურენტები მე არავის კონკურენტი არ ვარ მე რა თქმა უნდა კონკურენტობა როდესაც ჩემი მიზანი არ არის სკამის დაკავება ჩემი მიზანია ამ სათქმელის თქმა შეთავაზება და აი ეს პროგრამის მიზანი რა იყო იცი ყველა ეს წინადადება სხვადასხვა ეტაპზე პარლამენტში დევს და იურიდიულმა კომიტეტმა თავისი დასკვნები გამოიტანა ჩვენ კი არ ვმალავთ რას ვთავაზობთ მას გააკეთეთ მიიღოთ ამას ესე იგი X პიროვნება განახორციელებს თუ Y ჩვენთვის მნიშვნელობა არა დანარჩენ ხალხს ან თქვენ ახლა რასაც მომიყევით ეს პრობლემები ხო სინამდვილეში არ გვესმის აი თქვენ რასაც ახლა მიყვებით ხო ანუ ჩემთვის ხო ეს ჩაულებრივად როგორ გითხრათ ძალიან ასეთი სიახლეა რომელიც ეგზოტიკურია რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს რომელშიც მე ვცდილობ თქვენი ლოგიკა დავიჭირო რატო ფიქრობთ ასე და ну შეიძლება მართლა ძალიან ბევრი აი მაგალითად ისეთი რაღაცებზე აღმოვაჩინოთ თანხმადრა რომელსაც ვერ წარმოიდგენდი რომ ასეთი სხვადასხვა ბექგრაუნდებით მოძრავი ადამიანები შეიძლება ერთ აზრზე იყვნენ ხო? ეს უბრალოდ საინტერესოა მაგრამ მე ხო არ წარმოგიდგენიათ რომ სერიოზულად დავიწყებ თქვა აი თქვენი საარჩევნო პროგრამის განხორციელებას რომც გქონდეს ამის საშუალება ისეთ რა არის ჩვენ რო ეს შევთავაზეთ იმ პოლიტიკურ გუნდს ჩვენი ვალი მოვიხადეთ რა თავში გითხარით მიდექი და გააფრთხილეო მე გავაფრთხილე შევთავაზე ჩვენი მიზანი მთავრდება აი აქ მიდი და გააფრთხილე მე მეტი მოსე როდესაც 10 ჯერ მიაგზავნა ფარაონთან და გაუშიო ყოველ მისვლაზე მოსე ეწინააღმდეგებოდა არ დამიჯერებენ შენ მიდი უთხარი არ დამიჯერებს ფარაონი 10 ჯერ მივიდა
10-ჯერ არ დაუჯერა, 9-ჯერ არ დაუჯერა, მე 10-ჯერ მე იძულებული გახდა გამოეშვა. ეხლა 92 წლიდან მოყოლებული ჩვენ რაც მონაწილეობდა, ეს არჩევნები მე-10 არჩევნებია, მაგრამ კაცშილი არ გვიჯერებს. და ხო, აი ეს მონაკვეთია და ეხლა გეკითხებით მე თქვენ, ჩემი მიზანი არის ამ მექანიზმის ამოქმედება და არა გელა სალუაშვილი ამოქმედებს ამას თუ ვახტანგ მეგრელიშვილი. ჩემთვის მიზანი ეს არ არის. ბოლოჟამის თქმას მიზანი არის თქვენზე და ჩემზე და სხვებისთვის მიწოდება რომ გაფრთხილდით. ხო, როგორც გინდა ისე ქენი. საერთო მესიჯი გვაქვს. ჩვენს ხო იგივეს ვიძახით. და აქედან მომდინარე ის თუ კონკრეტული გვარი ვის რა დაერქმევა ეხლა მე არ მინდა კონკრეტულ ასე ვთქვათ კანდიდატებზე ვისაუბრო, მაგრამ ადრე იყო ხოლმე თქვენ ეხლა შედარებით ჩემს დაახლოებით ერთი კი ვიცი რამდენი, მაგრამ გარკვეული ასაკით პატარა ხართ, ხო? და იმ დროს იყო ხოლმე ასე ვთქვათ დახასიათებაში წერებოდა პოლიტიკურად მდგრადი, მორალურად მტკიცე. და კაცი მორალურად მტკიცე თუ არა ხარ, პოლიტიკურად ჩამოყალიბებული ორიენტაციის მატრებელი თუ არა ხარ, გინდა ექიმი იყავი, გინდა იურისტი იყავი, შენ პროფესია შეიძლება კარგი იყო, მაგრამ პოლიტიკასაც აქვს თავისი ზნეობა. ის ექიმი რომ მიდის და დაბინძურებული ხელით ოპერაციას გაუკეთებს იმას, ხო ვიცით რომ ის არ გამოვა შედეგად. 98 წელს როდესაც ერთი პოლიტიკური გუნდი ებრძოდა მოქალაქეთა კავშირს. ამ პოლიტიკური გუნდმა გაიმარჯვა ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში. მისი პირველი სიის ნომერი გახდა საკრებულოს თავმჯდომარე. და 2002 წლამდე იყო. და თვენახევრის შემდეგ მოქალაქეთა კავშირში გადავიდა კაცო. ამ პარტიის ლიდერი სუფეხსაცმელიდან ხდებოდა ერთ ამბავში იყო. მე გადის რამოდენიმე წლები და 2016 წელს, როდესაც გარკვეული პოლიტიკური ერთობა დგება საკმაოდ გამოჩენილი, თქვათ, მომღერლისა თუ ჩვენთვის საპატივცემულო ადამიანის გარშემო, ის გუნდი და ისა ებრძვის ქართულ ოცნებას. მათ შორის ეს პიროვნება მთაწმინდაში იყო დასახელებული დეპუტატობის კანდიდატი. და 2 წლის შემდეგ გადადიხარ იმ გუნდში და იმ გუნდით ღებულობა, პოლიტიკური მდგრადობა ხომ უნდა არსებობდეს. ზნეობრივი მდგრადობა. მორალზე პრეტენზია ცოტა საქმე პოლიტიკა. მორალის სხვა და პოლიტიკური მდგრადობა, რომელიც ეყრდნობა მორალს, მორალის გარეშე არც პოლიტიკა არსებობს და არაფერი არ არსებობს. არც პოლიტიკური მდგრადობა. მე გულისხმობ ამას რომ ამიტომ ამას ვინ განახორციელებს მეთქი ნიშნულობა არა. ჩვენ ახლა დღეს მართლა ალბათ რეკორდი დავამყარეთ, ამდენი არ ვილაპარაკეთ. არა თქვენ პირიქით რასდათ დიდი მადლობა რომ ასეთი ენთუზიაზმით უდგებით თქვენ საქმეს, ნეტა მართლა ასეთი ენთუზიაზმით უდგებოდნენ სხვებიც. მე საკითხი ხო რაღაცები სხვადასხვა რაღაცები შეიძლება გჯერა, მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მაგას. ვაფასებ თქვენს გულწრფელობას და დიდი მადლობა რომ აი ესე ამ ხალხა ენერგია გაქვთ ისეთი საქმისთვის, რომელსაც რაღაც მე მაგალითად ჩემ თავს ვერ დავავალებდი. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა წარმატებას თქვენ საქმიანობაში. თქვენც ასევე და ერთს გეტყვით ბოლო ფრაზად, გული არ გაიტეხოთ თუ ის შედეგები არ დადგა, რომელიც შედეგებსაც არჩევნებში მონაწილე ყველა კანდიდატი. ეგ წერია ბიბლიაში, არ გვეუბნებოდით, ხო გულს გვიკეთებთ. არა, მე ვლაპარაკობ ზოგადად და კონკრეტიკაშიც იმის გამო რომ ჩვენ აქ ასეთი გამოთქმა, ქართველები ნიჭიერი ხალხი ვართ. მაგრამ ყველას გონია რომ თავის მას ეხება მარტო. და ვერ წარმოუდგენია რომ მეორე ქართველი შეიძლება იყოს. ამიტომ ყველა ნიჭიერი ქართველს ღმერთმა ხელი მოუმართოს, ოღონდ ნიჭს რა და როგორ გამოიყენებს სხვა, მაგრამ გული არ უნდა გავიტეხოთ. მიზანი თუ მთავარი ამ მიზნის შესრულებისკენ სწრაფი სული ღმერთმა არ მოგიშალოთ. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა თქვენს ასე. კარგად.